მეგობრებო, ყველას სალსაკე გნახეთ რეალურად, მაგრამ მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩემი ხო ალბათ ისმის იმედია, ხო, კარგად. მივესალმები ასევე ონლაინში, ვინც გვიყურებს, რეალურად უფრო მეტ ადამიანს ველოდებით ონლაინში. იმ მიზეზების გამო, რომელიც ყველასთვის ცნობილია და თავიდან ამას აღარ მოვყვები, ეხა სამწუხაროდ ჩვენი ღონისძიებაც ბევრად მასშტაბური უნდა ყოფილიყო. დაახლოებით წარმოდგენა რო ქონდეთ, უნდა ყოფილიყო 2 დღიანი, უნდა ყოლოდა სტუმრები 5 ქვეყნიდან და ასე შემდეგ, თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ პანდემია მოგვიწია, ესე მოკრძალებულად მოკლედ ჩაგვეტარებინა ეს ღონისძიება და ხედავთ, რომ დღესაც ვისაც ველოდებოდით, რაღაც ნაწილს ზოგს კოვიდი დაუდასტურდა, ზოგი კონტაქტი იყო და ისინი ვერ ახერხებენ მოსვლას, მათ შორის პანელი უნდა ქონოდა და აქაც სამწუხაროდ ვერ ვატარებთ, თუმცა ამ ყველაფერს იმიტომ გიყვებით, ნეგატივი არ მინდა თავიდანვე, რომ მაინც გონია რომ საინტერესო იქნება ეს ყველაფერი მიუხედავად ამ ყველაფრისა და 2 წელია უკვე ამ პირობებში გვიწევს ცხოვრება, ამიტომ რაღაცნაირად უკვე მოვერგეთ ამ ყველაფერს. ანი ვარამიძე, გაიცანით, მოდერატორები ჩვენ ვიქნებით დღეს, ანი არის ჩვენი გუნდის წევრი და არის SME პლატფორმის პროექტის კოორდინატორი და ანი თვითონ გაგიზიარებ შემდეგ უკვე ძალიან დეტალურ ინფორმაციას პლატფორმის შესახებ. მოკლედ გეტყვით დღევანდელი შეხვედრის მიზანს, ხო, მე გაგესნობთ პირველ რიგში მაინც ოფიციოზი რომ დავიცვათ, მე ვარ გიგა ფაიქიძე, გახლავართ მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების ასოციაციის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი და დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის მცირე და საშუალო ბიზნესის networking პლატფორმის პრეზენტაცია. ამავდროულად გავაკეთებთ ასევე SME-ს პრეზენტაციასაც, იმისთვის რომ კონტექსტი იყოს მთლიანად ცხადი და ახმადი და დღის წესრიგი ყველას გამოგზავნილი გაქვთ და ყველა მიცით, თუმცა მაინც ვეცდები რომ 2 სიტყვით წინასწარ გითხრათ, რაზე იქნება დღევანდელი შეხვედრა, როგორც გითხარით. ერთი ნაწილი დაეთმობა SME-ს პრეზენტაციას, შემდეგ ანი გააკეთებს თვითონ პლატფორმის პრეზენტაციას და გაჩვენებთ რა გაკეთდა ამ პროექტის ფარგლებში და რა მიზანს ისახავს ეს ყველაფერი და გვეყოლებიან ძალიან საინტერესო სპიკერები დისტანციურად ამ შემთხვევაში და მოკლედ ამაზე ცოტა მოგვიანებით თქვენთანაც მოისმენთ. სანამ ოფიციალურ ნაწილზე გადავალთ საპრეზენტაციო ნაწილზე, მანამდე მინდა რომ ვთხოვო თინა შუბლაძეს, რომ მისასალმებელი სიტყვა წარმოთქვას, თიკო იქნება დისტანციურად და ეხლა შემოვიყვანთ უკვე ხაზზე. თინა, გთხოვთ. გამარჯობა, გესმით ჩემი ხმა? გვესმის? ძალიან კარგი. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ღონისძიებაზე დასწრებისთვის, როგორც ფიზიკურად, ასევე ონლაინ. გიგამ უკვე აღნიშნა რამდენად დიდი გამოწვევის წინაშე ვდგავართ ბოლო 2 წელია და ასე ვთქვათ, უდიდესი მადლობა ამისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია წარმოვადგენდე და ხელმძღვანელობდე SME-ს სამეთვალყურეო საბჭოს მომდევნო 1 წლის განმავლობაში და დარწმუნებული ვარ ამ არაჩვეულებრივ გუნდთან და თქვენთან ერთად შევძლებთ მნიშვნელოვანი პროექტები განვახორციელოთ და ხელი შევუწყოთ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას საქართველოში. დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენი ასოციაციისთვის, ვინაიდან ჩემი ღრმა რწმენით საფუძველი ეყრება ძალიან წარმატებულ და ინსტრუმენტულ ორგანიზაციას, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი უნდა შეასრულოს თავისი მიზნებით ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში, კონკრეტულად კი ისეთ ფუნდამენტურ ნაწილში, როგორიც არის მცირე და საშუალო ბიზნესის, მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება. ასე ვთქვათ, დისტანციურად შორიდან ვინაიდან არ ვარ საქართველოში, ვადევნებ თვალს ჯგუფის და ასოციაციის აქტივობებს და ვარ ჩართული და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ მოკლე დროში საკმაოდ ბევრი წევრი კომპანია და ორგანიზაცია შემოგვიერთდა, გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმები, უკვე წარმატებულად განხორციელდა არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი, სხვადასხვა საგანმანათლებლო ვებინარები, პროექტები, როგორიც არის მაგალითად სტარტა, ქალთა აქსელერაციის პროგრამა და ასე შემდეგ. ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი არის ქვეყნის ეკონომიკის ხერხემალი თავისი სტრუქტურით და შესაძლებლობებით, ხო?
სამეწარმეო სექტორი განსაკუთრებით მცირე და საშუალო საწარმოები მნიშვნელოვან როლს ასრულებენ ეკონომიკის განვითარებაში და საგრძნობი წვლილი შეაქვთ მდგრადი ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფაში. მცირე და საშუალო საწარმოები დასაქმების ზრდისა და სამუშაო ადგილების შექმნის პოტენციალით, ასევე ეკონომიკის განვითარებასა და ზრდაში შეტანილი წვლის გათვალისწინებით ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკის ქვაკუთხედად შეიძლება მივიჩნიოთ, ხო? კარგად განვითარებული SME სექტორი კი მნიშვნელოვნად უწყობს ხელს ექსპორტს, ინოვაციებს, თანამედროვე სამეწარმეო კულტურის შექმნას და ასევე განსაკუთრებულ როლს ასრულებს ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობის გაუმჯობესებაში. მაგალითისთვის ყველა ვიცით და ვეცნობით ხოლმე სტატისტიკას, რომ განვითარებულ ქვეყნებში, მათ შორის განსაკუთრებით ევროკავშირის ქვეყნებში, მცირე და საშუალო ბიზნესს მოქმედ საწარმოებში დიდი წილი უკავია. ქმნის სამეწარმეო სექტორის მთლიანი ბრუნვის 50%-ზე მეტს და დაახლოებით ყოველი სამუშაო ადგილიდან 2-ს კერძო სექტორში. ასევე OECD, ანუ ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის ქვეყნებში, მაგალითად, როგორიც არის ავსტრია, გერმანია, შვეიცარია, ბელგია, თურქეთი და ასე შემდეგ, კომპანიების 90%-ზე მეტს მცირე და საშუალო საწარმოები წარმოადგენენ და ისინი საშუალოდ ქმნიან მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 2/3-ს. ხოლო რაც შეეხება განვითარებადი და გარდამავალი ეკონომიკის ქვეყნებში კიდევ მცირე და საშუალო საწარმოების მთლიანი რაოდენობის 90%-ზე მეტს წარმოადგენენ, თუმცა მათი წილი ჯერჯერობით საკმაოდ დაბალია მთლიან შიდა პროდუქტში, რაც არის დაახლოებით 20%-დან ნაკლები, ხო? ჩვენთან კი საქართველოში SME სექტორის წვრილი მთლიანი დამატებითი ღირებულობაში არის 59% დაახლოებით, ხოლო ზოგადად SME სექტორი ქმნის 65% სამუშაო ადგილებს მთელი დასაქმების მაჩვენებლად, რაც დამეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ციფრია. თუ ვისაუბროთ ქვეყნის მიერ დასახულ სტრატეგიულ მიმართულებებზეც, მცირე და საშუალო მეწარმეობის პოლიტიკის სტრატეგიული მიმართულებები საქართველოში ამ სექტორის გაძლიერებისთვის და ადგილობრივ და საერთაშორისო ბაზრებზე მისი კონკურენტუნარიანობის ამაღლებისთვის განსაზღვრულია შემდეგი ძირითადი სტრატეგიული მიმართულებებით, ხო? პირველი ეს არის საკანონმდებლო, ინსტიტუციური და სამეწარმეო გარემოს გაუმჯობესება, შემდეგი არის ფინანსებზე ხელმისაწვდომის გაუმჯობესება, მცირე და საშუალო მეწარმეობის უნარების განვითარება და სამეწარმეო კულტურის ამაღლების ხელშეწყობა, ექსპორტის ხელშეწყობა და მცირე და საშუალო საწარმოთა ინტერნაციონალიზაცია, ასევე ინოვაციების და კვლევის და განვითარების ხელშეწყობა, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და არ უნდა დაგვავიწყდეს, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანური კაპიტალის განვითარება, ზოგადად მცირე და საშუალო საწარმოთა კონკურენტუნარიანობის ზრდისთვის. და მოიცავს პროფესიული განათლების და გადამზადების სისტემის განვითარებას, რომელიც უზრუნველყოფს შრომის ბაზრის მოთხოვნაზე ორიენტირებულ და კონკურენტუნარიანი სამუშაო ძალის ფორმირებას. მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარეობს პროფესიული განათლების და გადამზადების რეფორმები, ხო, სამუშაო ძალის შესაბამისად შრომის ბაზრის მოთხოვნებთან ჯერ კიდევ გამოწვევას წარმოადგენს. შესაბამისად, ჩვენი ასოციაციის და SME-დას მიზნები აბსოლუტურ თანხმდრაშია ამ სტრატეგიულ მიმართულებებთან და გამოწვევებთან, რაც წინ გვაქვს ეკონომიკის მზარდი განვითარების პროცესისთვის და ჩვენ მზად ვართ პერმანენტულად, გრძელვადიანად და თანმიმდევრულად განვახორციელოთ ისეთი აქტივობები, ჩვენი გუნდის და თქვენი, ასე ვთქვათ, კოლაბორაციით, რომელიც მუდმივად გააუმჯობესებს სხვადასხვა კრიტიკულ მაჩვენებლებს, როგორიცაა ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, უნარ-ჩვევების განვითარება, ადამიანური კაპიტალის მოძიება და გაძლიერება, სტრატეგიული ხედვების განვითარება, ბიზნეს პროცესების ავტომატიზაცია, დიგიტალიზაცია და ასე შემდეგ. პირადად მე და მთელ გუნდს გვჯერა, რომ SME-და როგორც პირველი ასოციაცია საქართველოში, ასოციაციის საქმიანობით განსაკუთრებულ წვლილს შევიტანთ მცირე და საშუალო ბიზნესის ზრდასა და განვითარებაში. ასევე მიმაჩნია, რომ გუნდში არსებობს ძალიან დიდი რესურსი იმისთვის, რომ ასოციაციის დეკლარირებული მისია და მიზნები იქნას შესრულებული. ჩემი გუნდში ყოფნის პერიოდში კი ჩვენც განსაკუთრებულ ყურადღებას დავუთმობთ ინოვაციებს, მცირე და საშუალო ბიზნესში, გაციფრულებას და რა თქმა უნდა საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის ქართულ რეალობაში ინტეგრაციას. დარწმუნებული ვარ და ვფიქრობ, რომ SME-დას კონცეფცია, რომელიც ციფრულად განვახორციელოთ საქმიანობის უდიდესი ნაწილი, ხელს შეუწყობს ჩვენი გეგმების რეალიზაციას. ასე რომ გილოცავთ დღევანდელ დღეს, გიგა, გუნდს, ასევე დამსწრე საზოგადოებას, გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, გისურვებთ წარმატებებს
და ასე ვთქვათ, დღევანდელ დღეს გახსნილად ვაცხადებ. მადლობა თინა. თინა ცხოვრობს შვეიცარიაში, მინდა გითხრათ და ერთ-ერთი მოტივატორი მათ შორის, რომ თინა ყოფილიყო სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, იყო ესეც, რომ თინას აქვს სოფლიოს მასშტაბით ძალიან ბევრ ქვეყანაში მუშაობის გამოცდილება, მათ შორის SME სექტორთან და გვინდა რომ ესეც იყოს ერთ-ერთი მესიჯი, რამდენად დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ და დიდ ყურადღებას ვაქცევთ უცხოური საუკეთესო გამოცდილების საქართველოში ჩამოტანას და მეც იმედი მაქვს, თინა მადლობა კიდევ ერთხელ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ესეც თინა ძალიან დიდ როლს ითამაშებს და დიდ საგებელს მოუტანს ასოციაციის განვითარებას. სანამ SME-დას პრეზენტაციაზე გადავალ, მანამდე ორი სიტყვით კი დაგპირდით, რომ პლატფორმაზე ისაუბრებ და ან უფრო დეტალურად, თუმცა პროექტის შესახებ გეტყვით და კიდევ უფრო მანამდე აღნიშნავ, რომ ეს გამომჩა წეგან თავიდანვე რომ მეთქვა, ტრანსლაცია მიდის ორ ენაზე, ეს არის ქართული და ინგლისური, რადგან ჩვენ სტუმრები გვყავს არა მხოლოდ საქართველოდან და მათ შეუძლიათ, რომ პირდაპირ Zoom-ში გადართონ, აირჩიონ ინგლისური ენა და შემდეგ როცა ისინი ისაუბრებენ, გვექნება პრეზენტაცია ასევე ჩვენი უცხოელი მეგობრების მიერ წარმოდგენილი და თქვენ შეგეძლებათ, ვისაც სურვილი გაქვთ, რა თქმა უნდა, რომ ქართულად მოისმინოთ ეს ყველაფერი. ორი სიტყვით, როგორც თქვი, პრეზენტაცია პლატფორმის შესახებ, ძირითადი მიზანი დღევანდელი შეხვედრის, როგორც აღნიშნე, არის SME networking პლატფორმის პრეზენტაცია. და რას ნიშნავს ეს და რა არის ხო საერთოდ? ეს არის ჩვენი ერთ-ერთი მიმდინარე პროექტი, SME-დასი, ვიშეგრადის ფონდის მიერ დაფინანსებული, რომელიც მიზნად ისახავს პლატფორმის შექმნას, რომელიც ხელშეუწყობს ვიშეგრადის ქვეყნებში არსებული SME ბიზნესების და SME კლასტერების ერთმანეთთან დაკავშირებას, ეფექტურ დაკავშირებას და მათ შორის ისეთი ურთიერთობების ჩამოყალიბებას, რომელიც შემდეგ უკვე საწინდარი იქნება რაღაც სავაჭრო ურთიერთობების და რაღაც გლობალურ value chain-ს შექმნის მოკლედ მათ შორის. ეს არის ძალიან მოკლედ, დეტალურად უკვე ანიგესაუბრებად და თვითონ პლატფორმასაც წარმოგიდგენთ და რა ფუნქციონალი აქვს ამ პლატფორმას, ამასაც გაგაცნობთ უკვე დეტალში. მანამდე თუ შეიძლება რომ გავუშვათ პრეზენტაცია. SME-დას წარმოგიდგენთ. SME-და არის მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარების ასოციაცია და მოკლედ მიზნები გვაქვს ძალიან დიდი, დიადი და ნათელი, თუმცა თინამაც ახსენა, რომ ეს დიადი და ნათელი მიზნები არ არის უსაფუძვლო და გვაქვს ყველანაირი რესურსი იმისთვის, რომ ეს მიზნები იყოს რეალიზებული. აქვე თავიდანვე აღნიშნავ, რომ ასოციაცია არის პოზიციონირებს როგორც პირველი ციფრული ასოციაცია საქართველოში და ცოტა მოგვიანებით ამასაც გეტყვით, რას ნიშნავს ეს, რატომ ციფრული და რითი გამოვირჩევით ჩვენ სტანდარტული, ესეთი კონსერვატული და კლასიკური ასოციაციის კონცეფციისგან. როგორც ხედავთ, მთავარი მიზანი ძალიან რო არ ჩაუღრმავდეთ, არის მცირე და საშუალო მეწარმეობის მხარდაჭერა. როგორ გავაკეთებთ ამ ყველაფერს, ამ მიზნებს როგორ მივაღწევთ, უკვე მთელი პრეზენტაციის განმავლობაში ვეცდები, რომ ამაზე გესაუბროთ. აქ არის ზუსტად ის დიადი და ნათელი მიზნები მოცემული, რომელზეც წეგან ვახსენე. ძირითადი გამოწვევებით უნდა დავიწყოთ ალბათ საუბარი, იმისთვის რომ ვიცოდეთ რა უნდა გადავჭრათ, პრობლემა ჯერ უნდა გვესმოდეს პრობლემის არსი, ხო? ლოგიკურია და აქ თქვენ ხედავთ ჩამონათვალს, რომელიც ჩვენი აზრით და არა მხოლოდ ჩვენი აზრით, ამის კვლევები არსებობს საკმაოდ ბევრი, როგორც ქართული ორგანიზაციების მიერ ჩატარებული, ასევე საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციების მიერ ჩატარებული, ის გამოწვევები და პრობლემები, რომელიც უდგათ ქართულ SME ბიზნესს და მინდა გითხრათ, რომ ფაქტობრივად SME ბიზნესის გამოწვევები არის ფაქტობრივად იდენტური მთელი მსოფლიოს მასშტაბით, უბრალოდ რა თქმა უნდა განსხვავებები არის მასშტაბებში, განსხვავებები არის რაღაც ლოკაციებში, კულტურული სხვაობები და ასე შემდეგ. თუმცა ეს ყველაფერი და აქ რასაც ხედავთ თქვენ ჩამონათვალს, ეს არის ქრონოლოგიურად დაალაგებული, ყველაზე მეტად რა აწუხებთ ხოლმე SME-ებს. პირველი არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და მე მიხარია, რომ ბანკის წარმომადგენლები დღეს აქ ჩვენ გვესწრებიან და ფინანსებზე ხელმისაწვდომობა მინდა გავმარტო, რატო ითვლება ხოლმე ყველაზე დიდ პრობლემად და
სამწუხაროდ ყოველთვის მიდის ხოლმე აზრი იქითკენ, რომ ან ბანკები თუ ნებისმიერი სხვა წყარო, ბანკი არის ერთ-ერთი წყარო მოგეხსენებათ ხო ფინანსებზე ხელმისაწვდომობისთვის, უარს ეუბნებიან კლიენტებს დაფინანსებაზე. ამ შემთხვევაში SME ბიზნესი არის საუბარი. Რა თქმა უნდა, ესე არის. პრობლემა უფრო მეორე მხარეშია, რომ SME ბიზნესები თვითონ ვერ აკმაყოფილებენ როგორც წესი უმეტეს შემთხვევაში იმ პირობებს, იმ მოთხოვნებს, რომელსაც საფინანსო ინსტიტუტები უყენებენ. ამიტომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ ეს იქნება, რომ SME ბიზნესებს მივცეთ საშუალება მხარი დაუჭიროთ, რომ მოვიდნენ იმ შესაბამისობაში, ეს იქნება რეგულაციებთან თუ იმ მოთხოვნებთან, იმ კონკრეტულ მოთხოვნებთან, რომელიც საჭირო არის კონკრეტული წყაროდან დაფინანსების მოსაძიებლად, რომ ისინი მზად იყვნენ თუნდაც ამ დაფინანსების მოსაპოვებლად. მათ შორის აქვე ვახსენებ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო მიმდინარე პროექტი, ეს არის ციფრული აქსელერატორი, ქალი მეწარმეების მხარდაჭერისთვის და აქსელერაციის მიზანი მოგეხსენებათ, მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მოვამზადოთ აქსელერაციის მონაწილეები იმისთვის, რომ მათ შეძლონ შემდეგ უკვე დაფინანსების მოძიება. ამიტომ ამ კუთხით ნაბიჯების გადადგმა უკვე დაწყებული გვაქვს, ეს პროგრამა უკვე პროცესშია, სელექციის ეტაპზე ვართ, განაცხადების მიღება დასრულებულია და მოკლედ გვინდა რომ ეს პროექტი არის საპილოტი, აქვე ვიტყვი. და გვინდა რომ მოკლედ ძალიან ისეთი მასშტაბური გაგრძელება გქონდეს საომავლოდ ამ ინიციატივას. შემდეგი არის ინფრასტრუქტურა. ინფრასტრუქტურის კუთხით ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს ჩვენ პრობლემები, მათ შორის ჩვენი დღევანდელი შეხვედრის ბოლო ნაწილში იქნება პრეზენტაცია, რომელსაც წარადგენს ვიკა ფილფანი, სვანეთში ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენი ამბასადორი და ისიც ხას გაუსვამს ამ პრობლემებს, იმიტომ რომ განსაკუთრებით ეს პრობლემები იგრძნობა რეგიონებში. აქვე გეტყვით, რომ რეგიონები ჩვენთვის არის პრიორიტეტული მიმართულება ზოგადად და რას ვაკეთებთ ამისთვის, ცოტა მოგვიანებით გესაუბრებით. კვლევა და განვითარება ძალიან დეტალში ყველას არ ჩაუღრმავდები, რადგან ძალიან დიდ დროს წავიღებ თქვენსაც, მით უმეტეს რომ სხვა სლაიდებზე საკმაოდ საინტერესო ინფორმაციაა და უბრალოდ რამდენიმე განსაკუთრებულს გავუსვამ ხას ჩემი ხედვით და ნუ რა ვიცი, მათ შორის არის მაგალითად სტრატეგიული ხედვების არარსებობა, რომელიც ძალიან დიდ პრობლემას ქმნის თუნდაც გრძელვადიანი დაგეგმარების თვალსაზრისით და ეს კიდე რაღაც ნეგატიური мотиваტორია იმისთვის, რომ ბიზნესებმა არ მოაწესრიგონ თუნდაც თავიანთი საქმიანობა, ეს იქნება ფინანსური თვალსაზრისით, საოპერაციო თვალსაზრისით თუ ნებისმიერი სხვა კუთხით. პროცესების ავტომატიზაციაზე ასევე ვიტყვი ორ სიტყვას, რადგან როგორც გითხარით, ჩვენ პოზიციონირებთ როგორც ციფრული ასოციაცია და ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენი ძირითადი მიზანი არის გაციფრულება SME-ების, თუმცა ერთ-ერთი ძირითადი მიზანი არის სწორედ გაციფრულება SME-ების და ნუ გაციფრულებაში რას გულისხმობთ, მაგასაც ცოტა მოგვიანებით გეტყვით, თუმცა ბიზნესის პროცესების ავტომატიზაცია არის ერთ-ერთი მთავარი, რა თქმა უნდა. შემდეგ, ვისთვის არის SME-და? SME-და არის ყველასთვის. ძალიან მარტივი პასუხი აქვს ამას და მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ასოციაციის სახელწოდებიდან გამომდინარე, წესით ალბათ ეს უნდა იყოს მხოლოდ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, ჩვენ არ ვზღუდავთ, რომ ჩვენი წევრები გახდნენ ასევე მსხვილი კომპანიები, რომლებიც არ შედიან მცირე და საშუალო ბიზნესის დეფინიციაში და გეტყვით ასევე რა არის ამისი მიზეზი. გვინდა რომ შევქმნათ ისეთი სივრცე, სადაც ერთის მხრივ იქნებიან კომპანიები, წევრები, ასოციაციის, რომლებიც მიიღებენ იმ სარგებელს, ბენეფიტებს, რომელსაც ჩვენ ვქმნით, ჩვენი პარტნიორების დახმარებით, რა თქმა უნდა და ასევე ჩვენ საკუთრივ და მეორეს მხრივ იქნებიან კომპანიები, რომლებიც გააზიარებენ საკუთარ გამოცდილებას უკვე სხვა დანარჩენ წევრებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აზრით, რადგან ამით ვქმნით, ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში შევქმნათ რაღაც სინერგიის ეფექტი, რადგან ჩვენ რაც არ უნდა რესურსი გქონდეს და შევქმნათ, რა თქმა უნდა, მაინც ვერ მივაღწევთ იმ ეტაპამდე, რომ მუდმივად განახლებადი, მუდმივად მრავალფეროვანი და საინტერესო კონტენტი არსებობდეს ასოციაციაში. მით უმეტეს, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი, როგორც გითხარით, არის ძალიან ზოგადი ნათქვამი. საქართველოში ფაქტობრივად 99% შედის ამ დეფინიციაში ჩვენი დღევანდელი განმარტებით, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს აქვს დადგენილი, ამიტომ გამოწვევა საკმაოდ დიდია, რომ არ ავწდეთ კონკრეტული ჯგუფების საჭიროებებს და დავაკმაყოფილოთ მუდმივად მათი საჭიროებები, მით უმეტეს, რომ როგორც გითხარით, ასევე პრიორიტეტში გვაქვს რეგიონები, იქ კიდე აბსოლუტურად სხვა პრობლემები არის კონკრეტული რეგიონების მიხედვით და ასე შემდეგ. ასევე არ ვზღუდავთ ასოციაციაში გავაწევრიანოთ ფიზიკური პირების, თუნდაც
და არასამთავრობო ორგანიზაციები, მოკლედ ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი ორგანიზაცია, რომელიც შეძლებს რომ შექმნას ღირებულება მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და ამავდროულად ასოციაციისთვის, რა თქმა უნდა, არის ჩვენი სამიზნე აუდიტორია. შესაბამისად, თუ ჩვენს სოციალურ ქსელებს თვალს ადევნებთ, ვცდილობთ რომ აი ეს მესიჯები, გზავნილები ჩვენი მხრიდან იყოს ფაქტობრივად ყველა ჯგუფისთვის განკუთვნილი და კონკრეტულად რაღაც ერთი ჯგუფი მხოლოდ არ მოვიცოთ. რა სარგებელს იღებთ SME-დას წევრობით? მოკლედ აქ ბევრი სლაიდი გვაქვს ამ თემაზე. ოღონდ რაც თავარი არ მეორდება სლაიდებზე რაღაცეები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სარგებელი გვაქვს მართლა, რაც შეიძლება რომ ჩვენ გავწიოთ და შევქმნათ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. დავიწყოთ ზოგადი სარგებლით, რომელიც ეხება ყველას აბსოლუტურად. აქვე ორი სიტყვით ვიტყვი, რომ გვაქვს 3 საწევრო პაკეტი, რომელზეც ცოტა მოგვიანებით ასევე დეტალურად ვისაუბრებ და მოკლედ ეს ბენეფიტები, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ ეკრანზე, განკუთვნილია ყველასთვის აბსოლუტურად, მიუხედავად იმისა, რომელ საწევრო პაკეტს ფლობს ესა თუ ის წევრი. ადვოკატირება და ლობირება არის ზოგადად ბიზნეს ასოციაციის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა, რადგან ჩვენ ერთის მხრივ ორიენტირებული ვართ, რომ გამოვკვეთოთ SME ბიზნესის საჭიროებები, პრობლემები და გამოწვევები და ამაზე მოვიფიქროთ კონკრეტული გადაწყვეტები და ამავდროულად ადვოკატირება მოვახდინოთ ნებისმიერ უწყებასთან, ნებისმიერ დაინტერესებულ მხარესთან, stakeholder-თან და მოკლედ ვეცადოთ რომ ვიყენებთ სლოგანად ესე რომ ჩვენ ვქნით უკეთეს ბიზნეს გარემოს და ერთ-ერთი ნაწილი სწორედ ეს არის ადვოკატირება და ლობირება. თუმცა მეორე მხარე გვინდა რომ გაუძლოთ იმ ცდუნებას, რომ არ ჩავიკეტოთ მხოლოდ ადვოკატირების ნაწილში და ორიენტირებული არ ვიყოთ მხოლოდ პრობლემებზე საუბრით, რადგან ამისი ბევრი ნეგატიური მაგალითი არსებობს და გვინდა რომ ჩვენ ამ გზას არ დავადგეთ და მეორე მხარეს არის უკვე განვითარება. ანუ ერთი არის პრობლემები, რომელიც უნდა მოვაგვაროთ, მაგრამ მეორე არის განვითარება და ყველაფერი დანარჩენი პრინციპში მიძღვნილი არის იმისთვის, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი განვითარდეს. ნეტვორკინგი და გამოცდილების გაზიარება. ვცდილობთ რომ მხოლოდ ნეტვორკინგი აღარ გამოვიყენოთ სიტყვა და გამოვიყენოთ გამოცდილების გაზიარება, რადგან ეს ჩემი კონკრეტულად სუბიექტური ხედვა არის, რომ მხოლოდ ნეტვორკინგი გამოცდილების გაზიარების გარეშე ალბათ არ არის მთლად ეფექტური. ამიტომ ყველა აქტივობა, რომელსაც ამ მიმართულებით დავგეგმავთ, იქნება ამ კონცეფციის მატარებელი ნეტვორკინგთან ერთად გამოცდილების გაზიარებაც. შემდეგ პროფესიული სერვისები. პროფესიულ სერვისებზე დეტალურად კიდე ქვემოთ ვისაუბრებ, უბრალოდ აქვე ვიტყვი, რომ SME ეკოსისტემის ფუნქციონირებისთვის ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის პროფესიული სერვისი არის მნიშვნელოვანი და საჭირო, რადგან იმის მიხედვით რა საქმიანობს კონკრეტული კომპანია, იმის მიხედვით სად მდებარეობს, რა ზომის არის და ასე შემდეგ, სხვადასხვა საჭიროებები დგას სულ ყველას, ხო, დარწმუნებული ვართ ამაში და ჩვენ ვცდილობთ, რომ მათზე მორგებული კონკრეტული რაღაც სერვისები შევქმნათ და მივაწოდოთ. რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ვერ გააკეთებს ასოციაცია, თუმცა ჩვენ გვყავენ პარტნიორები და ძალიან სანდო და გამოცდილი პარტნიორები, რომლის დახმარებითაც ამ ყველაფერს მოვახერხებთ, დარწმუნებული ვარ და უკვე ვახერხებთ კიდევაც. შემდეგი არის ახალი ბიზნეს შესაძლებლობების გამოვლენაში დახმარება. აქ დააკვირდებით ალბათ, რომ ისეთი თეზისების სახის არის მოცემულობები, თუმცა ეს ყველაფერი იშლება უკვე დეტალში და ამაზე ვისაუბრებთ. როგორც თქვი, ერთი არის პრობლემებზე საუბარი, მეორე არის განვითარება, ხო? და ახალი ბიზნეს შესაძლებლობების გამოვლენაში დახმარება ჩვენი აზრით არის ერთ-ერთი მთავარი, რომელიც ჭირდება დღეს SME ბიზნესს. რადგან ერთი რომ ისედაც ძალიან ახალგაზრდა ვართ, როგორც ბიზნესის თვალსაზრისით ქვეყანა არის ძალიან ახალგაზრდა და პანდემიამ საერთოდ ამოგვაგდო კალაპოტიდან, მოდი ესე დავარქვათ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც სწორი ორიენტირები მივცეთ ამ ადამიანებს, ამ კომპანიებს, როცა SME-ზე საუბრობ, ხანდახან გავაიგივებ ხოლმე ადამიანებს და SME კომპანიებს, რადგან ხშირ შემთხვევაში საქართველოში ეს ხდება. შემდეგი, ორგანიზაციულ გაძლიერებაში მხარდაჭერა გადამზადებისა და კონსულტირების გზით, როგორც გითხარით, პროფესიული სერვისები იქნება ძალიან დიდი დოზით ჩვენთან წარმოდგენილი, გარდა ამისა, გვექნება საგანმანათლებლო მიმართულება, რომლის კონცეფციასაც ეხლა ვამუშავებთ, SME და აკადემია, სავარაუდოდ ესეთი სახელწოდებით იქნება და გვექნება სწორედ ისეთი ტრენინგები, კურსები და ასე შემდეგ, სხვადასხვა ფორმატის საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც სწორედ კონკრეტულად SME სეგმენტზე იქნება ორგებული.
დამატებით ბენეფიტებში, რაც არის ჩამოთვლილი, ძალიან დეტალში ამას დროს აღარ დაუთმობ, თუმცა აქ საუბარია ფაქტობრივად ყველა იმ პრობლემის გადაჭრაზე და მოგვარებაზე, რომელიც წინა სლაიდზე იყო მოცემული პრობლემებში SME-სთან დაკავშირებული. ვიტყვი მხოლოდ ერთს, რომ განსაკუთრებით ხაზს გაუსვამ, რომ გაციფრულება ჩვენთვის არის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი და ამ კუთხით გვექნება მუდმივად განსაკუთრებული აქტივობები როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. და პრინციპში გვინდა რომ ეს ნიშა ჩვენ დავიჭიროთ და განვავითაროთ რეალური ქმედი ნაბიჯები გადავდგათ ამისთვის. გაციფრულებაში იგულისხმება არა მხოლოდ სოციალური მედიის გამოყენება, რაც სამწუხაროდ ხშირად არის აღქმული ესე საქართველოში, არამედ ძალიან კომპლექსური საკითხი არის და იწყება ზოგადად ინფრასტრუქტურის შექმნით, საიდანაც შეიძლება რომ ინტერნეტი მიეწოდოს ადამიანებს თბილისში იქნება თუ რეგიონებში და ამის შემდეგ უკვე ყველაფერი დანარჩენი შექმნა და თავდება იმ უნარჩვევების განვითარებით, რომლითაც აი ეს შექმნილი ინფრასტრუქტურა შეიძლება იყოს გამოყენებული ეფექტურად. ამიტომ ჩვენ ყველა ნაწილში ვიქნებით ჩართული, ყველა ნაწილში გვექნება ჩვენი ინიციატივები, როგორც ადვოკატირების კუთხით, ასევე განვითარების კუთხით და ამის სტრატეგიაზე პრინციპში უკვე მუშაობ და ალბათ ძალიან მალე ამას ხმამაღლაც გამოვაცხადებთ. პროფესიული სერვისები, როგორც დაგკვირდით, რომ დეტალურად იქნებოდა ჩაშლილი, აქ არის უმეტესი ნაწილი ალბათ არა ყველა, მაგრამ ის ძირითადი სერვისები, რომელიც თვლით რომ ჭირდება ხოლმე SME ბიზნესს და ეს არის ჩვენი გამოცდილებიდან, ჩვენი პერსონალური გამოცდილებიდან, ასევე ორგანიზაციული მეხსიერებიდან, რაც ჭირდება და რა მოთხოვნითაც მოდიან ხოლმე ადამიანები ჩვენთან. ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ გარკვეულ რაოდენობას ამ სერვისების ჩვენ თვითონ უზრუნველყოფთ, თუმცა რა თქმა უნდა შეუძლებელია ეს ყველაფერი ერთად იყოს თავმოყრილი, ამიტომ ყვანან პარტნიორები, რომლებიც მაღალი ხარისხის სერვისებს უზრუნველყოფენ ჩვენი წევრებისთვის და რაც მთავარია იქნება ყოველთვის ეს განსაკუთრებული პირობებით. ანუ ღირებულება სწორედ აქ უნდა შეიქმნას, რომ ჩვენ ერთის მხრივ მივცეთ რჩევა ჩვენს წევრებს, ვინ არის სანდო ორგანიზაცია, სადაც შეიძლება რომ მათ მიიღონ რეალურად ის სარგებელი, რისთვისაც ფულს იხდიან და მეორეს მხრივ ქონდეთ მუდმივად საუკეთესო შემოთავაზებები საბაზრო ფასებთან შედარებით. ნუ არა მხოლოდ ფასებთან, რა თქმა უნდა, მაგრამ SME ბიზნესისთვის მოგეხსენებათ ერთ-ერთი ესეთი სენსიტიური მხარე არის სწორედ ფასწარმოქმედება. რატომ ციფრული? ამაზეც დაგკვირდით, რომ ვისაუბრებდი და ბევრი არგუმენტი გვაქვს მათ შორის ამისთვის, რატომ ციფრული. ჯერ გეტყვით იმას, რომ ციფრული ასოციაცია ხშირად გვეკითხებიან ხოლმე ამას, რას ნიშნავს ციფრული ასოციაცია და რაში გამოიხატება ეს ციფრულობა ჩვენი. ეს გამოიხატება აქტივობებში ძირითადად, რა თქმა უნდა. გამოიხატება იმაში, რომ ჩვენი აქტივობის უდიდესი ნაწილი იქნება განხორციელებული ციფრულ ფორმატში. და ასევე დაკავშირებული არის ეს ციფრული ფორმატი იგივე რეგიონებთან, რომელიც ასევე ვახსენე, თუმცა გამოწვევა არის საკმაოდ დიდი. და ეს საპრეზენტაციო და სლაიდზე შეიძლება ძალიან ვარდისფერებში ჩანდეს, ან ჩვენ ფერებში. ხო, თუმცა პრაქტიკული გამოხატულება ამისი არის ძალიან რთული, განსაკუთრებით როცა ვსაუბრობთ რეგიონებზე და ამას ჭირდება ძალიან ბევრი შრომა, დიდი დრო, სავარაუდოდ, თუმცა ჩვენ ამისთვის მზადა ვართ, რომ ეს ადამიანები მივაჩვიოთ ციფრულად ინფორმაციის მიღებას, სერვისების მიღებას და ასე შემდეგ, ეს არა მხოლოდ ნაწილი არის გაციფრულების. რატომ ციფრული? მოკლედ, მოცვა მთელი საქართველოს მასშტაბით ამაზე პრინციპში უკვე ვისაუბრე, ციფრული ფორმატი ჩვენ საშუალებას გვაძლევს, რომ მივუწოდეთ ყველაზე შორ რეგიონებსაც კი, რომელიც თბილისიდან არის მოშორებული. ამის ნათელი მაგალითი იქნება დღევანდელი პრეზენტაცია, რომელიც უკვე დაგიანონსეთ, ვიკა ფილფანის, ვიკა არის სვანეთში ჩვენი ამბასადორი და საშუალება გვექნება მაგალითად სვანეთში და მთიან აჭარაში, სადაც ასევე გვყავს უკვე ამბასადორი, ადამიანებს ჩვენ სამიზნე აუდიტორიას ვეკომუნიციოთ, ვეკონტაქტოთ დისტანციურად, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ჩვენთვისაც და მათთვისაც, ესე ვგონია. კვლევების შესაძლებლობა. გარდა კომუნიკაციისა, რა თქმა უნდა, ციფრული ფორმატი გულისხმობს ბევრ სხვადასხვა აქტივობას, მათ შორის ჩვენ ვავითარებთ ჯგუფს Facebook-ში, შეიძლება ყველა თუ არა ნაწილი, უდიდესი ნაწილი მაინც ხართ ჩვენს ჯგუფში და ვქმნით სივრცეს, სადაც
ხოლო თუ ისაუბრებთ ბიზნესზე, იქნება მხოლოდ კვალიფიციური ექსპერტული მოსაზრებები, დისკუსიები და რჩევები და ასე შემდეგ. ეს ჯგუფი, ეხლა რა კავშირში არის კვლევებთან ამასაც კეთხვით, საშუალებას გვაძლევს ამავდროულად, რომ ჩვენი სამიზნე აუდიტორიისგან ეფექტურად და სწრაფად ავიღოთ ხოლმე ჩვენთვის საინტერესო ინფორმაცია, რაც თავის მხრივ დაგვეხმარება, რომ შემდეგ ადვოკატირება იყოს ბევრად ეფექტიანი და ბევრად მაღალი ხმა ისმოდეს მოკლედ SME სეგმენტის თუნდაც ადვოკატირების პროცესში. მით უმეტეს მოგეხსენებათ, რომ კვლევებით საქართველოში დიდად ვერ დავიკვეხნით სხვადასხვა მიმართულებით, ანუ არ არის ესეთი ბევრი კვლევა, რომელიც მაგალითად SME სექტორში ჩაშლილად გვაჩვენებს რაღაც მონაცემებს. ამიტომ ადვოკატირების პროცესში მნიშვნელოვანია რაღაც მონაცემებს ვეყნობოდეთ და ჩვენ გვინდა რომ სწორედ ესეთი პლატფორმა შევქმნათ, სადაც ავიღებთ ხოლმე ამ ინფორმაციას კონკრეტულ საკითხზე ძალიან სწრაფად და ძალიან ეფექტურად. შემდეგ, SME ბიზნესში ციფრული არხების გამოყენების უნარების ამაღლება, ეს როგორც გითხარით არის დიჯიტალიზაციის გაციფრულების ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, ანუ ერთია რომ შევქმნათ რაღაცეები ციფრულად, მაგრამ მეორე არის გამოვიყენოთ ეს და ვიცოდეთ ამისი გამოყენება განსაკუთრებით სამწუხაროდ ამ პრობლემას ვაწყდებით რეგიონებში და ჩვენის მხრივ, რა თქმა უნდა, მიმართული მთავარი ძალისხმევა იქნება სწორედ რეგიონებზე, რომ მივაჩვიოთ იქ ადამიანები ციფრული ხელსაწყოების გამოყენებას და თუნდაც ეს იყოს ძალიან ელემენტარული საკომუნიკაციო არხები და შემდეგ ცოტა უფრო რთულ საკითხებზე გადავიდეთ. და უკეთესი ბიზნეს მოდელი ეს უფრო ჩვენი ნაწილია ასოციაციის. თუმცა მინდა თქვენს გაგიზიაროთ და მაგიტო შევიტანეთ ამ პრეზენტაციაში, რომ თვლით, რომ როგორც ბიზნეს ასოციაციის მოდელი, ეს არის ბევრად უფრო მდგრადი და ბევრად უფრო საინტერესო, ვიდრე კლასიკური ბიზნეს ასოციაციის მოდელი. და ამას აუცილებლად პროცესში მე დაგიმტკიცებთ. რა არის საშუალო და მოკლედ და საშუალოვადიანი პრიორიტეტები? ძალიან ბევრ საკითხზე გესაუბრეთ, შეიძლება ცოტა დამაბნეველიც იყო, თუმცა სამწუხაროდ თემა არის კომპლექსური და ეს თემებიც, რაც გამოტანილი ქონდა სლაიდებზე, არის მაქსიმალურად შეკუმშული იმისთვის, რომ ყოფილიყო გასაგები და არ დაგვეკავებინა თქვენი ძალიან დიდი დრო. ამიტომ გვიწევს, რომ მუდმივად ამ კომპლექსურობიდან გამომდინარე, გვიწევს, რომ მუდმივად ვიფიქროთ პრიორიტეტების სწორად დალაგებაზე, რადგან ჩვენი ფოკუსი არ აირიოს და მით უმეტეს რესურსები ყოველთვის შეზღუდულია და ვეცადოთ, რომ ჩვენი რესურსები მივმართოთ სწორად და ეფექტურად. აი აქ არის ის პრიორიტეტები, რომელზეც ჩვენ საშუალო და მოკლე ვადაში ვიზრუნებთ, რომ კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას და კონკრეტული ჩვენი სიტყვა, მოკლედ SME-დან თავისი სიტყვა თქვა ამ მიმართულებით. საკმაოდ ამბიციურია, ალბათ თქვენ შეამჩნევდით, თუმცა ჩვენც ამბიციურები ვართ და მე მგონი რომ შევძლებთ ამის გაკეთებას. ძალიან ბევრჯერ ვახსენე რეგიონები და კიდე ბევრჯერ ვახსენებ ამ პრეზენტაციაზეც და შემდეგაც, რადგან თვლი რომ რეგიონები არის ყველაზე მოწყვლადი ნაწილი განსაკუთრებით SME ბიზნესის პერსპექტივიდან. ბევრი ვიფიქრეთ, რა შეიძლება ყოფილიყო გადაწყვეტა, რადგან ვისაც რეგიონებთან ქონიათ შეხება, დამერწმუნებით, რომ ძალიან რთულია რეგიონში ადამიანებს ესაუბრო რაღაც მაღალ მატერიებზე, როცა იქ ძალიან ელემენტარული მარტივი პრობლემებიც კი გადაუჭრელია ხოლმე. და რა თქმა უნდა, ალბათ ძალიან არაპრაქტიკული იქნებოდა ჩვენ მიზნად აგვესახა რეგიონების ათვისება ასოციაციას და ეს ამ ყველაფრის გაკეთება გვეცადა თბილისიდან ცენტრალიზებულად. ნუ ხო, ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვგონია, რომ ამას თავს ვერ გავართმევით. ამიტომ მოვიფიქრეთ ესეთი კონცეფცია SME-ს ამბასადორი რეგიონში. და რას ნიშნავს SME-ს ამბასადორი რეგიონში? SME-ს ამბასადორები არიან ადამიანები, რომლებიც სარგებლობენ განსაკუთრებული ავტორიტეტითა და პატივისცემით იმ კონკრეტულ ლოკაციაზე, საიდანაც ისინი არიან და რომელ რეგიონსაც ისინი წარმოადგენენ. როგორც გითხარით, ვიკა იქნება ერთ-ერთი მათ შორის, რომელიც პრეზენტაციას გააკეთებს და SME-ს ამბასადორები არიან ერთგვარი მედიუმები, რომლებიც ერთის მხრივ ჩვენს სათქმელს ეცლებიან, რომ მიიტანონ ადგილობრივად იმ კონკრეტულ ლოკაციაზე არსებულ SME ბიზნესთან და მეორეს მხრივ მათგან წამოსული ინფორმაცია მოიტანონ ჩვენთან ეფექტურად და შემდეგ ვეცადოთ, რომ დავგეგმოთ ის კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც საჭირო იქნება ამ პრობლემების გადასაჭრელად. და არა მხოლოდ პრობლემების, ვცდილობ ხოლმე, რომ პრობლემები ნაკლებად ვახსენო, იმიტომ რომ უფრო დიდი ნაწილი გვინდა, რომ
წინ ყურებაზე გავაკეთოთ აქცენტები ვიდრე მხოლოდ პრობლემებზე. ამბასადორები დღეის მდგომარეობით ყავს 3 რეგიონში. თუმცა და ალბათ ნიშანდობლივია, რომ პირველი ამბასადორი, ისე ვიკას ვახსენებ, რომელიც გახდა ამბასადორი, მოკლედ არის სვანეთიდან, ზემო სვანეთიდან კონკრეტულად და ესეც ჩვენის მხრივ არის გარკვეული გზავნილი თუ რამდენად დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ განსაკუთრებით მოშორებულ რეგიონებს თბილისიდან. როგორც გითხარით, ყველა რეგიონში გვეყოლება ამბასადორი აუცილებლად, უბრალოდ ეს მოხდება ეტაპობრივად, რადგან ეს ცალკე გამოწვევა არის კიდე რომ ყველა რეგიონისთვის ჩვენ შევქმნათ ერთია რომ დაპირებები გავცეთ, მაგრამ მეორეა იმის რეალური გამოხატულება გქონდეს და ამისთვის საკმაოდ დიდი რესურსია საჭირო. სად ვრცელდება SME-და? ალბათ ამას ვისაც მივხვდებოდით უკვე იმდენი ვისაუბრე რეგიონებზე, ყველგან ვრცელდება აბსოლუტურად SME-და მთელი საქართველოს მასშტაბით, სამწუხაროდ ოკუპირებული რეგიონების გარდა, თუმცა სხვათა შორის დაისვა კითხვა ამაზე ჩვენი ერთი წევრისგან, როცა იყო ჩვენგან ესეთი მესიჯი წამოსული, რომ რატო არ ვრცელდება, ხო, თქვათ აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში და მე ვიფიქრეთ ამაზე, რომ ხო თუ ამბობთ რომ ციფრული ასოციაცია, რავი, რატო არა, ხო? შეგვიძლია რომ იქნაც მივიღოთ კომპანიები. ვერ გეტყვით რომ ეს ალბათ პრაქტიკაში მალე განხორციელდება, თუმცა ჩვენის მხრივ ძალიან ბედნიერები ვიქნებით თუ ამასაც მივახცევთ. მოკლედ SME არის ყველგან, აბსოლუტურად. თბილისში, რა თქმა უნდა, დიდი დოზით, იმიტომ რომ თბილისში იქმნება ჩვენი ეკონომიკის ნახევარი ფაქტობრივად, თუმცა მეორეს მხრივ არის რეგიონები, სადაც უფრო მეტად ჭირდება ჩვენი დახმარება და ხარში დგომა. ეხლა მოგიყვებით, როგორ ხდება გაწევრიანება. უბრალოდ რა არის ჩვენი საწევრო პაკეტები? 3 საწევრო პაკეტი გვაქვს: SME ბაზისი, სტანდარტი და პრემიუმი. SME ბაზისი შევქმნით იმ საბაზისო საჭიროებების გათვალისწინებით, რომელიც ჭირდებათ შედარებით სწორ მეწარმეებს. სამივე პაკეტი მოკლედ განკუთვნილი შემუშავებულია ისე რომ ყველა ზომის ბიზნესმა, რომელიც ერთიანდება SME ბიზნესის დეფინიციაში, თავის ამოცნობა შეძლოს და მისთვის საინტერესო და საჭირო სარგებელი დაინახოს. SME ბაზისი არის სწორედ ესეთი და ქვემოთ დააკვირდებით სლაიდზეც წერია, რომ პირველი 6 თვის განმავლობაში საბაზისო პაკეტის სარგებლობა არის უფასო. ეს ერთის მხრივ მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რადგან სულ რაღაც 5 თვის არის ორგანიზაცია ჯერჯერობით. რა შედეგები გვაქვს ამაზეც გეტყვით ამ 5 თვის განმავლობაში, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ჯერ საქმე გავაკეთოთ, მოდი ეს პირდაპირ უხეშად რო ვთქვათ და შემდეგ მოვთხოვოთ ჩვენს წევრებს რომ ამაში ფული გადაიხადონ. ამიტომ ეს არის ჩვენთვის კრედიტი, მოდი ესე დავარქვათ, ეს 6 თვე იმისთვის რომ დავანახოთ ჩვენს წევრებს, რამდენად რეალურად ღირებული არის ასოციაციაში მათი წევრობა და ეს საბაზისო პაკეტის მფლობელები, რა თქმა უნდა, იქნებიან ყოველთვის ყველაზე მეტი. დღეს მდგომარეობით 80-ზე მეტი წევრი ყავს უკვე და რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი რაოდენობა არის საბაზისო პაკეტით მოსარგებლე და ეს 6 თვე არის ჩვენთვის საგამოსტო პერიოდი, მოდი ესე დავარქვათ, რომელიც განმავლობაში უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ არც ერთი ადამიანი შემდეგ ასოციაციიდან არ წავიდეს. რაც შეეხება სტანდარტს და პრემიუმს, სტანდარტი და პრემიუმი არის უფრო ესე დავარქვათ უფრო მსხვილი ორგანიზაციებისთვის, რომლებსაც საბაზისო საჭიროებების გარდა კიდე სხვა რაღაც მოთხოვნილებებიც უჩნდებათ. მაგალითად, საკუთარი ბრენდის პოპულარიზაცია, მაგალითად, პერსონალური ბრენდინგი, როგორც დამფუძნებლების, ასევე მენეჯმენტის და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის შესახებ თქვენ დეტალურად შეგიძლიათ ჩვენ საიტზე ინფორმაცია მიიღოთ, რადგან საკმაოდ მოცულობითი არის ეს პაკეტები და ბევრ სარგებელს მოიცავს და დღეს ამაზე საუბრით თავს არ შეგაწყენთ. შემდეგი, როგორ გავწევრიანდეს SME-დაში? ვცდილობთ, რომ ეს ხო ძალიან მარტივი. და რატო გამოვიტანეთ ეს სლაიდი ერთი შეხედვით ტექნიკური ნაწილია, თუმცა აქაც გვინდა რომ ვიყოთ თანმიმდევრულები და მაქსიმალურად გავუმარტივოთ ჩვენ სამიზნე აუდიტორიას, რომ მარტივად გახდნენ ჩვენი წევრები. ეხლა უკვე აი ეს ვიშეგრადის პლატფორმის ვიშეგრადის ფონდის მიერ დაფინანსებული პლატფორმის საშუალებით ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ პირდაპირ საიტზე გავაწევრიანოთ, საიტიდან გავაწევრიანოთ ჩვენი პოტენციური წევრები და მათ საშუალება ექნებათ რომ უკვე საწევრო გადასახადიც ელექტრონულად გადაიხადონ
მოკლედ მიაბან საკუთარი ბარათები და ასე შემდეგ. მოკლედ გვინდა რომ გაციფრულების კონცეფცია აქაც იყოს საკმაოდ დიდი დოზით წარმოდგენილი და როგორც საწყის ეტაპზე დავიწყეთ რომ კლასიკურად ესე განაცხადების შევსება, ხელმოწერა გამოგზავნა, გვინდა რომ ეს უფრო ტექნოლოგიებში გადავიტანოთ. ეხლა გუნდი. ჩვენი ბიზნეს ასოციაცია არის კლასიკური ბიზნეს ასოციაციის სტრუქტურით მოწყობილი, რაც გულისხმობს, რომ ყავს სამეთვალყურეო საბჭო, არის აღმასრულებელი მენეჯმენტი და აღმასრულებელი სხვა თანამშრომლები. თქვენ ხა ხედავთ ბორდის წევრებს, თინა შუბლაძე უკვე გაიცანით, მეც უკვე გამიცანით, ბექა გონაშვილიც ალბათ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი იცნობთ, ისედაც ბექა სამწუხაროდ დღეს ვერ ესწრება ჩვენ შეხვედრას. 7 წევრი უნდა იყოს ჩვენს ბორდში. ძალიან მალე თქვენ ნახავთ კიდე ერთ ისეთ წევრს, რომელსაც ალბათ ყველა იცნობთ, დარწმუნებული ვარ ასევე, რომელიც პირდაპირ ასოცირებული არის SME ბიზნესთან და SME ბიზნესისთვის ძალიან კარგი რაღაცების კეთებასთან, რაც თავარია, პოზიტიურად არის ასოცირებული და მუდმივად ბორდში იქნებიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ განსაკუთრებული ღირებულების შექმნა და განსაკუთრებული სარგებლის მოტანა როგორც ასოციაციისთვის, ასევე ასოციაციის ყველა წევრისთვის. ეს იყო SME-ს პრეზენტაცია. იმედი მაქვს, რომ ძალიან მოსაწყენი არ იყო. ან საერთოდ არ იყო მოსაწყენი და ამ ყველაფერს რაც ვისაუბრე, ძალიან დიდი იმედი მაქვს ასევე და მჯერა, რომ პრაქტიკაში ნელ-ნელა უკვე თქვენ გაჩვენებთ და ამას თვალს მიადევნებთ სხვადასხვა არხებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ეხლა მომდევნო ნაწილში მინდა ვთხოვო ჩართვა მაია ერისთავს. მაია ერისთავი წარმოადგენს USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამას. USAID არის ჩვენი ძალიან კარგი მეგობარი პარტნიორი, რომელმაც სხვა შორის გვენდო ძალიან ახალგაზრდა ორგანიზაციას, რომელიც ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი განვითარების იმ კონკრეტულ ეტაპზე და სტარტა, რომელიც ვახსენე, ეს აქსელერაციის პროგრამა სწორედ USAID-ის მხარდაჭერით არის მხარდაჭერით ხორციელდება. შეგვიძლია რომ ხო შემოვიყვანოთ მაია და მაიას მინდა აკარგიგა მოგესალმებით. ბიზნეს ასოციაციები რამდენად მნიშვნელოვანი არის SME სექტორის განვითარებისთვის ამ თემაზე. გთხოვთ მაია. მოგესალმებით, მადლობა გიგა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მე წარმატებები მინდა უსურვო ასოციაციას. ნამდვილად არაჩვეულებრივი პრეზენტაცია მოვისმინეთ და უაღრესად მნიშვნელოვანია მცირე და საშუალო საწარმოების მხარდაჭერა და შესაბამისად SME-ს როლი ამ პროცესში. ტექნიკური პრობლემა გვაქვს. მაია, ჩვენ არ გვესმის, შენი ხმა. ისმის ჩემი ხმა? ეხლა ისმის უკვე. კი ბატონო, დიდი ბოდიში. მე გახლავართ, როგორც კი გამახსენა მაია ერისთავი, წარმოვადგენ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამას. ძალიან მოკლედ მოგიყვებით ჩვენი პროგრამის შესახებ. ჩვენი პროგრამის მიზანია ეკონომიკური რეფორმების შემუშავება და განხორციელება საქართველოს მთავრობასთან ერთად და კერძო და საჯარო სექტორებს შორის დიალოგის ხელშეწყობის გზით ამ რეფორმების, ესე ვთქვათ, გატარება. ჩვენ მუშაობთ ისეთ მნიშვნელოვან რეფორმებზე, როგორიც არის კაპიტალის ბაზრის განვითარება ჩვენს ქვეყანაში, საგადასახადო დავების რეფორმა, გადახდის უნარობის რეფორმის იმპლემენტაცია, როგორც იცით, გადახდის უნარობის კანონი უკვე მივიღეთ და ეხლა ვართ განხორციელების ეტაპზე. ასევე მუშაობთ ტურიზმის კანონმდებლობაზე, შესყიდვების ახალ კანონმდებლობის ირგვლივ ვართ ჩართული და ასევე ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა გახლავთ წყლის რესურსების მართვა. აქვე ძალიან აღსანიშნავია, რომ რეფორმების შემუშავების პროცესში მნიშვნელოვანია სამოქალაქო სექტორის ჩართულობა და
სწორედ ამ მიზნით ჩვენ თანამშრომლობთ ბიზნესის მხარდამჭერ ორგანიზაციებთან და ვთვლით, რომ ბიზნეს ასოციაციები ხელს უწყობენ თავიანთი წევრი ორგანიზაციების ინტერესების დაცვას და რეალურად უზრუნველყოფენ მათ ჩართულობას პოლიტიკის შემუშავების პროცესში. ძალიან მიხარია და ასე ვთქვათ, ამაყი ვარ, რომ ჩვენ ძალიან ნაყოფიერი თანამშრომლობა გვაქვს SME-დასთან. მე და ჩემი გუნდი ვმუშაობთ როგორც SME-დას ორგანიზაციული განვითარების მიმართულებით, ასევე ასოციაცია ჩვენი მხარდაჭერით ახორციელებს აი იმ საინტერესო პროექტს, რომელზეც გიგამ ისაუბრა, ქალი მეწარმეებისთვის. ეს არის ბიზნეს აქსელერაციის პროგრამა, სადაც შერჩეული 20 მეწარმე ერთი წლის განმავლობაში მიიღებს თეორიულ თუ პრაქტიკულ ცოდნას და ექნებათ შესაძლებლობა კიდევ უფრო განავითარონ საკუთარი ბიზნესი. ასევე ძალიან მოკლედ რომ მიმოვიხილო ბიზნეს ასოციაციების როლი ჩვენს ქვეყანაში. საქართველოში ყავს საკმაოდ ბევრი წარმატებული ბიზნეს ასოციაცია, რომლებიც აერთიანებენ როგორც მსხვილ ბიზნესებს, ასევე წარმოადგენენ კონკრეტულ დარგს და სექტორს. თუმცა სამწუხაროდ ჩვენი კვლევების თანახმად კერძო სექტორის ცნობადობა თუ რატომ უნდა იყვნენ ჩართულები ან გაწევრიანებული რომელიმე ასოციაციაში მაინც დაბალია და მე მინდა ძალიან მოკლედ ასევე ჩამოთვალო რამდენიმე მიზეზი თუ რატომ არის მნიშვნელოვანი კერძო სექტორის წარმომადგენლები იყვნენ ბიზნეს გაერთიანებების წევრი. პრინციპში ვთვლი ასევე, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ძლიერი ასოციაციის როლი მცირე და საშუალო ბიზნესის პრობლემების და საჭიროებების გადაჭრაში. მცირე და საშუალო ზომის მეწარმეებს შესაძლებლობებიც განსხვავებული აქვთ, ასევე შეზღუდული აქვთ გარკვეული რესურსი დიდი ზომის ორგანიზაციებისგან განსხვავებით, თუმცა ბიზნეს ასოციაციების საშუალებით მათ ეძლებათ შესაძლებლობა, რომ გაზარდონ საკუთარი შესაძლებლობები და გახდნენ უფრო კონკურენტუნარიანები ბაზარზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, ჩემი აზრით, რომელიც ბიზნეს ასოციაცია ასრულებს, ეს არის დიალოგი მთავრობასთან და იმ საჭიროებების მიტანა სახელმწიფო უწყებებამდე, რომელიც აწუხებს კერძო სექტორს, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და მე შემიძლია ესეთი დარწმუნებით გითხრათ, რომ ძალიან რთული არის ერთი ორგანიზაციისთვის ფაქტიურად შეუძლებელიც საკუთარი ინტერესის ადვოკატირება, მაშინ როდესაც თქვენ ხართ ბიზნეს გაერთიანების წევრი და წარმოადგენთ გარკვეულ სექტორს, ასოციაციას აქვს ზუსტად ის შესაძლებლობა მოიკვლიოს ეს პრობლემა, განიხილოს იმ სექტორის წარმომადგენლებს შორის, შესაბამისად სწორედ წარმართოს ეს ადვოკატირების პროცესი და საბოლოოდ ეს პრობლემა მიიტანოს მთავრობის შესაბამის წარმომადგენლობამდე. რა თქმა უნდა, ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ანალიტიკაზე და ესე ვთქვათ, კვლევაზე დაფუძნებული ინფორმაციის მიტანა მთავრობამდე და ჩვენ გვაქვს არაერთი წარმატებული მაგალითი იმის, თუ როგორ შეძლო ბიზნეს ასოციაციებმა საკუთარი წევრების ინტერესის გატარება მთავრობასთან დიალოგის პროცესში. შესაბამისად, ბიზნეს ასოციაციის დახმარებით კერძო სექტორს აქვს შესაძლებლობა ჩაერთოს ადვოკატირების პროცესში და ხელი შეუწყოს მათთვის აქტუალური საკითხების პოპულარიზაციას. ასევე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება არის საერთაშორისო ბაზრებთან ხელმისაწვდომობა, მცირე ბიზნესის განვითარება საერთაშორისო და საერთაშორისო ბაზრებზე გასვლა უკვე უფრო და უფრო ესე ვთქვათ აქტუალური და პრიორიტეტული მიმართულება ხდება და ასევე მრავალი კვლევა ადასტურებს იმას, რომ არა მარტო ამ ეტაპზე მსხვილ კომპანიებს აქვთ შესაძლებლობა, რომ წარმატებულად გავიდნენ საერთაშორისო ბაზარზე, არამედ არაერთი მაგალითი გვაქვს იგივე მცირე და საშუალო მეწარმეების ექსპორტის მიმართულებით. თუმცა, რა თქმა უნდა, შეზღუდული ესეც პანდემიის ნაწილი არის, მეგობრებო, ამიტომ დარწმუნებული ვარ, არავის არ გიქვით.
ინფრასტრუქტურაზე როცა ვსაუბრობთ ინტერნეტზე, ეს პრობლემებიც გვაქვს. დაველოდოთ ერთი წუთი. მაიას მოსმენა ყოველთვის ძალიან საინტერესოა და იმედი მაქვს, რომ გამოსწორდება ეს ტექნიკური ხარვეზე. დიდი ბოდიში ისევ გავითიშე. არა უშავს მაია, გელოდებოდით. ბოლოს რა ბოლოს საუბრობდი მოკლედ საერთაშორისო პარტნიორობის მოძიებასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ ზუსტად აი ეს სერვისი, რომელსაც ბიზნეს ასოციაციები სთავაზობენ კერძო სექტორს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ბიზნეს ასოციაციებმაც უნდა შეძლონ პარტნიორობის მოძიება შესაბამის კოლეგებთან სხვადასხვა ქვეყნებში და ეს ამის არაერთი მაგალითიც გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქვეყანა უკვე რამდენიმე წელია ევროკავშირთან ვაჭრობის შესაძლებლობას გვაძლევს, ესეც დამატებითი ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი მიმართულებაა ბიზნეს ასოციაციის საქმიანობაში. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ასოციაციებს ასევე აქვს მნიშვნელოვანი როლი ბიზნეს და საინვესტიციო გარემოს ფორმირების პროცესში. ასოციაციები ეხმარებიან მეწარმეებს განათლების, ინფორმაციის და სხვა მომსახურების მიღებასა და გაცვლაში და კონკრეტულად SME-დას როლი არის ძალიან დიდი, რადგან ასოციაციის მეშვეობით მცირე და საშუალო საწარმოებს შეუძლიათ კონკურენტუნარიანობის გაუმჯობესება და შესაბამისი მომსახურების მიღებით პოლიტიკის ადვოკატირებაში ჩართვა უკეთესი გარემოს შესაქმნელად. მე ძალიან გულშემატკივრობ SME-დას. მინდა რომ რეკომენდაცია გავუწიო ამ ორგანიზაციას და შევთავაზო რომ გახდნენ SME-დას წევრები, მით უმეტეს აი ამ მცირე პერიოდში SME-დამ შეძლო იმდენი საქმის გაკეთება და სერვისების შეთავაზება წევრი კომპანიებისთვის, რაც ბევრ სხვა ასოციაციას ძალიან ბევრი წელი დასჭირდა. გაციფრულებაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რადგან ამ ფორმატით შესაძლებელია რეგიონის ჩართვაც ძალიან კარგად ახსნა ეს გიგამ ამბასადორების კონცეფციაც არის არაჩვეულებრივი. ბევრი წარმატება მინდა უსურვოს SME-დას, წარმატებები კერძო სექტორს და ასევე წარმატებულ დღეს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. მაია, ძალიან დიდი მადლობა ასევე რეკომენდაციისთვის და ზოგადად ხარდაჭერისთვის და დღევანდელი პრეზენტაციისთვის, რა თქმა უნდა. მადლობა. მე ანის დაუთმობ უკვე მე ასპარეს, ეხლა გადავალთ უკვე კონკრეტულად პლატფორმის პრეზენტაციაზე და მის ფუნქციონალს გაგაცნობთ, ასევე პროექტის შესახებ უფრო მეტს მოგიყვებათ ანი, საუბარია იმ პროექტზე, რომლის გამოც ჩვენ დღეს შევიკრიბეთ და შემდეგ უკვე ჩვენი მეგობრები სხვა ქვეყნებიდან მოკლედ ჩაერთვებიან და გააკეთებენ პრეზენტაციებს. ანი, გთხოვ. მადლობა გიგა. ისმის ხო ახლა? კი. მადლობა გიგა, ძალიან დიდი. ახლა ხო ისმის?
ესე იგი, მადლობა პირველ რიგში გიგას, ციკოსაც, მაიასაც ძალიან კაი პრეზენტაციებისთვის და ანუ ახლა ბევრი ვილაპარაკეთ იმაზე თუ რა ჭირდება კონკრეტულად SME სექტორს და ასოციაცია როგორ ეხმარება და ის რა პროექტებს ვახორციელებთ და ახლა უფრო დეტალურად უნდა განვიხილოთ ალბათ კონკრეტულად რა პროექტებს ვახორციელებთ, რომ ეს ყველაფერი რეალობაში მოვიყვანოთ. ეს პროექტი არის სწორედ ის, რამაც შევკრიბა აქ ყველა ერთად ამ მომენტისთვის, ამიტომ აუცილებელია რომ პირველად და ყველაზე მნიშვნელოვანად მასზე გავამახვილოთ ყურადღება. ჩვენ დღეს ჩვენი ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის ამ სწორედ ამ EaP SME networking პლატფორმის განხილვა. შესაბამისად უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, ვიშეკრაძე, რომელმაც დააფინანსა ეს პროექტი და რომელიც ხელს უწყობს ზოგადად ძალიან მცირე და საშუალო მეწარმეობის სექტორის განვითარებას სხვადასხვა ქვეყნებში. ამ მომენტისთვის კი კონკრეტულად EaP ქვეყნებში და WIOT ქვეყნებში. ამ პროექტის ზოგადი მიზანი იყო, რომ ბიზნეს გარემო გაუმჯობესებულიყო ამ კონკრეტულ ქვეყნებში. ეს არის Eastern Partnership, როგორც ცნობილია ყველასთვის და ასევე WIOT ქვეყნებიც. შესაბამისად, პირველ რიგში ვაუმჯობესებთ ღირებულებების ჯაჭვებს, გვინდა ასევე რომ უფრო ცნობადი გავხადოთ კლასტერული კავშირებიც ერთმანეთთან, შესაბამისად, ამ ყველა მიზნის განხორციელებისთვის შევქმნით პლატფორმა, რომელიც ძალიან დაეხმარება SME სექტორებს სხვადასხვა ქვეყნებში. ასევე აქ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენ პარტნიორებს სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლების უმეტესობაც ეხლაც ესწრება ონლაინ რეჟიმში და მინდა რომ კიდევ ერთხელ პოზიში მოვუხადო, რომ ვერ მოვახერხეთ მათი ჩამოყვანა აქ, მაგრამ COVID პანდემიიდან გამომდინარე, ანუ სხვა გზა არ ქონდა სამწუხაროდ, მაინც გვიხარია რომ ყველანაირად მიიღეს მათ მონაწილეობა ამ ყველაფერში და გვეხმარებიან ყოველ საფეხურზე. ეხლა უნდა ვისაუბროთ კიდე იმაზე, რა არის ეს ყოველი საფეხური, რომელზეც გვეხმარებიან. პირველ რიგში ზაფხულში ჩვენ ჩავატარეთ ფოკუს ჯგუფი. ამ ფოკუს ჯგუფის ფარგლებში ვისაუბროთ სწორედ იმ პლატფორმაზე, რომლის პრეზენტაციაც მოხდება რამოდენიმე წუთში და ამ ფოკუს ჯგუფის ფარგლებში უკაცრავად ამ ფოკუს ჯგუფის ფარგლებში ჩვენ პარტნიორებთან ერთად ვისაუბრეთ იმ თემებზე, თუ როგორ უნდა გაუმჯობესებულიყო ეს ჩვენი პლატფორმა, რა უნდა გაკეთებულიყო იმისთვის, რომ მათ ქვეყნებში სწორედ ძალიან კარგად რომ გაემართლებინა და მათი SME კომპანიებისთვის რომ უფრო მეტი სარგებელი მოეტანა. შესაბამისად, ფოკუს ჯგუფი ჩავატარეთ, რომელიც ჩატარდა 29 ივლისს, მივიღეთ ის ინფორმაცია. ამ ინფორმაციის გათვალისწინებით კი რაღაცა კორექციები შევიტანეთ ჩვენ პლატფორმაში. ამის შემდეგ იყო აქტივობა, რა თქმა უნდა, თვითონ პლატფორმის შექმნა, რომელიც პირველი დღიდან პროექტის მიმდინარეობს და აი რამოდენიმე დღის წინ დავასრულეთ და ძალიან ვამაყობთ ამ პლატფორმით და გაგიზიარებ ძალიან მალე. და ბოლოს არის პრეზენტაცია, რომელიც ახლა მიმდინარეობს, ამიტომ მაგაზე ჯერ ვერაფერს არ ვიტყვი. სანამ გადავალთ უკვე ჩვენ სამომავლო გეგმებზე, პლატფორმაზე უნდა გადავიდეთ. მოკლედ, ეს არის ჩვენი პლატფორმა. ძალიან ბევრი შრომა გვაქვს ჩადებული ამ პლატფორმაში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ყველა იმ მიზანს ემსახურება, რაც ჩვენ პარტნიორებსაც და ჩვენ ძალიან გვინდა რომ ასრულდეს. ამიტომ დავიწყებთ პირველი პეიჯით. მთავარ გვერდს განვიხილავთ უფრო დეტალურად და მთავარი გვერდის განხილვისას ნელ-ნელა უფრო სიღრმისეულ პეიჯებსაც განვიხილავთ. პირველ რიგში განვიხილოთ სლაიდერი. ჩვენ გვინდოდა რომ რაც შეიძლება მარტივი ყოფილიყო SME ბიზნესისთვის ის გამოსაკანებლად. შესაბამისად, როგორც კი შემოდიხარ პრეზენტაციაზე, კიდე საიტზე, როგორც კი შემოდიხარ საიტზე, პირველივე სლაიდერი არის Start Your Business, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი ახლა იწყებ ბიზნეს უნდა შეხვიდე ამ გრაფაში და ნახავ ძალიან ბევრ სტატიას, რომელიც დაგვეხმარება ბიზნესის დაწყებაში, ბიზნეს გეგმის დაწყებაში, მის შექმნაში. ანისთვის ძალიან სენსიტიურია ეს პლატფორმა, იმიტომ რომ ანი იყო თავიდან ბოლომდე ჩართული და მინდა გთხოვო ჩვენს თარჯიმან მეგობარს გაუწიოთ ანგარიში ცოტა ნელა რომ მოასწროს თარგმნა. კი ბატონო, ბოდიში. ხო, შესაბამისად, აქედან თუ გადავალთ, იქნება აქედან ჩვენ დავინახავთ უკვე ისეთი სტატიებს, რომლებიც დაგვეხმარება ბიზნესის დაწყებაში. ესეთი გვაქვს ძალიან ბევრი, რომელიც უკავშირდება როგორც ბიზნესის გაზრდას, ასევე მის მართვას და ის არის ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც ბიზნესიდან გამოსვლა გვიწევს, ესე რომ ვთქვა და მასთან დაკავშირებითაც გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო სტატია თუ რჩევები ბიზნესის მფლობელებისთვის.
ამის შემდეგ უკვე გადავდივართ მცირედ ინფორმაციაზე ჩვენ შესახებ, რომელზეც აღარ გავჩერდები, იმიტომ რომ გიგამ საკმაოდ დეტალურად ისაუბრა და არ მგონია რომ კიდე ინფორმაცია გჭირდებოდეს ამის შესახებ. ამის შემდეგ გვაქვს ძალიან საინტერესო ნაწილი, რომელიც ეთმობა სწორედ იმ პროექტებს, რომელსაც ვახორციელებთ SME-ებისთვის, ასე რომ ვთქვათ. აქ შედის ეს ჩვენი ვიშეგრადის პროექტიც, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამის გამო ვართ აქ შეკრებილები, მაგრამ ამის გარდა აქ გვაქვს პროექტები, რომლებიც აქამდეც განხორციელებულა. იქნებოდა ეს ვებინარების სერიები ბიზნეს საფინანსო სექტორისთვის თუ სტარტა, რომელიც ამ წამსაც მიმდინარეობს და არის ქალთა აქსელერაციის პროგრამა, რომლებსაც აქვთ მცირე და საშუალო ბიზნესები. ამის შემდეგ სტარტაზეც გვაქვს პატარა ბლოკი, იქიდან გამომდინარე, რომ ამ მომენტისთვის მიმდინარე და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის. შესაბამისად, ჩავთვალეთ საჭირო და აუცილებლად რომ თავარ გვერდზეც უნდა ყოფილიყო ის გამოტანილი. ეხლა უკვე უფრო საინტერესო თემებზე რომ გადავიდე ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვისაც, იქიდან გამომდინარე, რომ გვინდა რომ ეს არ დარჩეს მარტო საქართველოში და იყოს საერთაშორისო და განსაკუთრებულად ყურადღება იყოს გამახვილებული EaP ქვეყნებზე და WIOT ქვეყნებზე, გამოტანილი გვაქვს ცალკე EaP ქვეყნების ნაწილი, რომელშიც არის ინფორმაცია როგორც ზოგადად EaP ქვეყნებზე, რაც მოიცავს ეს partnership-ი საერთოდ, ასევე თითოეულ ქვეყანაზე უფრო დეტალურად და ცალ-ცალკე. გვინდოდა ამითი ხაზი გაგვესვა SME სექტორებზე თითოეულ ამ ქვეყანაში, რა პრობლემები აქვთ, რა წინსვლა აქვთ და ასე შემდეგ. ეხლა შემდეგ ნაწილზე რომ გადავიდეთ, ამ SME მსოფლიოს ნაწილში გვაქვს SME ტრენდები. ანუ ტენდენციები ჩვენ ენაზე რომ ვთქვათ. ანუ ძალიან საინტერესო არის რა განვითარების ეტაპზე არის ზოგადად თვითონ SME სექტორი სხვადასხვა ქვეყნებში. და გვაქვს ამის გამო აღებული ძალიან ბევრი სტატისტიკა, რომელიც არის როგორც ამერიკიდან, ასევე ევროპიდან, კონკრეტულად Eastern Partnership-დანაც, ზოგადად საქართველოდანაც. იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ მათი ტენდენციები შეიძლება ახალი და დამწყები ბიზნესებისთვის ძალიან საინტერესო იყოს და არა მარტო ბიზნესებისთვის, შეიძლება თუნდაც ინვესტორებისთვისაც კი საინტერესო იყოს ამ ინფორმაციის სადღაც ერთ პეიჯზე ხილვა. შემდეგი ნაწილი, რომელსაც განვიხილავთ, არის უკვე SME გიდი. SME გიდი გვშევქმნით სრულიად იმის გამო, რომ როდესაც SME კომპანია შემოვა ჩვენს პლატფორმაზე, მარტივად შეძლონ ნავიგაცია და ანუ იმის მიხვედრა თუ იმის გაკეთება თუ რისი გაკეთება დაჭირდებათ სამომავლოდ. და გვინდოდა აქ ხაზი გაგვესვა უფრო ისეთ თემებზე, რომლებიც იშვიათად არის ნახსენები SME-ებისთვის. მაგალითისთვის ეს არის SME კლასტერები. SME კლასტერების თემა საკმაოდ განუვრცობელია საქართველოში, ასე რომ ვთქვათ და არც ისე ბევრი კომპანიისთვის არის ცნობილი საერთოდ მისი არსებობის შესახებ. და ეს არ ეხება რა თქმა უნდა საქართველოსაც და იქიდან გამომდინარე, რომ გვინდოდა რომ საერთაშორისო ყოფილიყო პლატფორმა, აქ ამოვიღეთ როგორც ქართული კლასტერები, ასევე გვაქვს უცხოური კლასტერებიც მოცემული. იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც SME-ნების მე SME კომპანიას დაჭირდება რომელიმე კლასტერის შესახებ ინფორმაცია მასში გაწევრიანება, ერთიანად კონდეს, როდესაც რა თქმა უნდა დაჭირდება მათი საკონტაქტო, შიგნით გადასვლასაც შეძლებს და იქაც ამ ყველაფერს ნახავს. ამის შემდეგ გვაქვს უკვე პროფესიონალური სერვისები. პროფესიონალურ სერვისებში უფრო იგულისხმება ის სერვისები, რასაც გიგამ ისაუბრა უკვე. გიგამ ისაუბრა კონკრეტულად იურიდიული მიმართულება იქნება საგადასახადო, ტურისტული, ანუ არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერი პროფესიული სერვისი, რომელიც შეიძლება დასჭირდეს SME სექტორს და SME ბიზნესს, არის მოქცეული ერთად, სანდო პროვაიდერ კომპანიებთან და მათ საკონტაქტოებთან ერთად, რის შედეგადაც შეძლებს ნებისმიერი SME ბიზნესი, რომ ერთიან სივრცეში ნახოს ეს ყველაფერი. ამის გარდა გვაქვს მოცემული სამართლებრივი აქტები. მიგვაჩნია, რომ SME სექტორისთვის ხანდახან საკმაოდ რთული არის სამართლებრივ აქტებთან კომუნიკაცია, რადგან ხშირ შემთხვევაში რთული საპოვნელია ისინი, ან შესაძლოა გაუგებარიც იყოს მათთვის. შესაბამისად და ვერც კი მიხვდნენ კონკრეტულად მათ, რომელი ეკუთვნის, რადგან არსებობს უამრავი მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულებით აქტები, მაგრამ ასევე არსებობს აქტები, რომლებიც არის უბრალოდ ბიზნესზე და მათაც ეხებათ და აუცილებელია რომ გაითვალისწინონ. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ჩავთვალეთ, რომ აქ ამოგვეტანა როგორც ქართული, ასევე უცხოური სამართლებრივი აქტები, რომლებიც ეხება როგორც ბიზნეს და ადამიანების უფლებებს, ასევე თვითონ SME სექტორსაც და რა ვალდებულებები აქვთ მათ. ეხლა უკვე გადავდივართ ჩვენი პლატფორმის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ფუნქციონალზე, რაც არის პარტნიორის მოძიება. როგორც ხედავთ, ჩვენ გვაქვს აქ სამ ნაწილად დაყოფილი, ესე ვთქვათ, search-ი. შეიძლება ის იყოს job type-ით, იყოს ლოკაციით და იყოს ბიზნესის სახეობით. აქედან გამომდინარე,
ადამიანს შეიძლება, რომელიც წარმოადგენს SME ბიზნესს, შემოვიდეს არა მარტო SME ბიზნესს, აქ შეიძლება იყვნენ როგორც კლასტერები, ასევე ასოციაციები, ორგანიზაციები და ასე შემდეგ. ნებისმიერ ადამიანს შეიძლება შემოსვლა და თავის საჭიროების მიხედვით მოძებნა ისეთი ორგანიზაციის ან კომპანიის, რომელთან თანამშრომლობის გაგრძელებაც ან დაწყებაც სურს სამომავლოდ. შესაბამისად, მიგვაჩნია, რომ ეს ჩვენი საიტისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფუნქციონალი არის. აქ თქვენ ხედავთ როგორც კლასტერებს, ასევე ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებსაც, ასევე SME-ს წევრ კონკრეტულ ორგანიზაციებსაც არიან უამრავი ასოციაციები, კომპანიები, რომლებიც ზად არიან დაეხმარონ SME სექტორს, მაგალითად ლოიალტე და ასე შემდეგ. ეხლა რომ გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, აუცილებლად ჩავთვალეთ, რომ გამოგვეტანა დასაქმების საკითხი მთავარ page-ზე. იქედან გამომდინარე, რომ ზოგადად როდესაც დასაქმებაზე ვსაუბრობთ, ხშირ შემთხვევაში მცირე და საშუალო ბიზნესს ძალიან უჭირს იპოვოს შესაბამისი თანამშრომელი იმ მოთხოვნილებებისთვის, რაც მათ გააჩნიათ. და ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ თუ კი ჩვენ პლატფორმაზე მოვახერხებდით მათი ვაკანსიების განთავსებას, სწორი მიზნობრივი სეგმენტიც ეყოლებოდათ მათ, რომლებიც შემოვიდნენ ამ საიტზე და გარდა ამისა, თვითონ მათთვისაც საინტერესო იქნებოდა, რომ ენახათ სხვა კომპანიების მსგავსი მიმართულებები. სწორედ ამიტომ ჩავთვალეთ, რომ დასაქმების გამოტანა მთავარ page-ზე აუცილებელი იქნებოდა, რადგან თუ ვცდილობთ, რომ გავაერთიანოთ ყველა ის ტკივილი, საჭიროება და ასე შემდეგ მთავარ page-ზე, ეს აუცილებელი იქნებოდა. აქვე გვაქვს ის საწევრო პაკეტები, რომლებზეც გიგამისაუბრა, ამიტომ ამას დეტალურად აღარ ჩაუყრავდები, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ძალიან მარტივი იქნება SME-ს წევრობა, სწორედ ამ პლატფორმიდან, იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ 2 ღილაკი ვაშორებს SME-ს წევრობას აქედან. და როგორც გიგამისაუბრა, ძალიან დიდი ტკივილი SME-ებისთვის არის ფინანსური სახსრების მოძიება. ყველაზე დიდი ტკივილიც არის OECD-ის კვლევებით, როგორც ვკითხდება, ფინანსური სახსრების მოძიება ყველაზე მეტად უჭირთ SME-ებს. ამიტომ ამის გარეშე ჩვენი პლატფორმა სრულყოფილი რა თქმა უნდა არ იქნებოდა. და გადავწყვიტეთ, რომ გამოგვეტანა ფინანსური რესურსები, ისეთი კომპანიები, რომლებიც ზადარიან, რომ გამოჰყონ ფინანსური რესურსები SME-ებისთვის, იქნებიან ეს ფონდები, ბანკები, უბრალოდ სხვადასხვა დონორი ორგანიზაციები თუ ასე შემდეგ. რასაკვირველია, ეს ჯერ საკმაოდ მოკლე არის და უფრო გაფართოვდება დროთა განმავლობაში, მაგრამ იმის საჩვენებლად თუ რა გვინდა, რომ აქ იყოს, სრულიად საკმარისია. აქ გვაქვს მოცემული როგორც მათი საკონტაქტო ინფორმაცია, ასევე მათი ვებსაიტი, რათა უფრო დეტალურად გავიგოთ კონკრეტულად რა სახის ორგანიზაციებს აფინანსებენ და სწორედ ამ ყველაფრის შედეგად გვინდა, რომ ფინანსების მოძიებაში დავეხმაროთ ძალიან SME-ებს. ამის შემდეგ უკვე გადავდივართ ერთ-ერთ კიდე ძალიან მნიშვნელოვან ნაწილზე. აი ხა სტარტაპის პროგრამაზე როდესაც საუბრობდით, ძალიან ბევრმა ქალბატონმა გამოთქვა მზაობა, რომ განვითარებული იყო და ესწავლოდა და დასწრებოდა ამ ჩვენ ტრენინგებს. შესაბამისად, სტარტაპის გარეთაც ბევრჯერ შეხვედრია ისეთი SME-ები, რომლებიც ზადყოფნას გამოთქვამენ, რომ რაღაცეები ისწავლონ. და გარდა ამისა, ხშირ შემთხვევაში არიან SME სექტორში, ყოველ შემთხვევაში საქართველოში მაინც აუცილებლად ისეთი კომპანიები, რომლებსაც აქვს ძალიან კარგი პროფესიული ცოდნა, მაგრამ ბიზნესის მართულებით შესაძლოა ცოტა მოიკოჭლებდნენ ესე ბრალებში, რო ვთქვათ. შესაბამისად, გვინდა რომ ყველა ის ტრენინგი, რომელიც შეიძლება დაეხმაროს SME სექტორის წარმომადგენელს განვითარებაში, მოვაქციოთ ერთ სივრცეში და კონდეს გამოტანილი. იგივე ეხება ივენთებსაც. მიგვაჩნია, რომ თუნდაც მსგავსი ივენთები, როგორცაც დღეს ვმართავთან, თუნდაც უბრალო ივენთები, სადაც გამოფენები ჩატარდება. ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იყოს მოყრილი ერთ სივრცეში, რათა ნებისმიერმა SME სექტორის წარმომადგენელმა თავისუფლად შეძლოს მისთვის შესაფერის ივენთის ამორჩევა და მასზე დასწრება, იქნება ეს ნეტვორკინგისთვის თუ უბრალოდ გამოფენაზე მონაწილეობის მიღებისთვის თუ ასე შემდეგ. ეხლა რომ დავბრუნდეთ თვითონ ვიშეგრადთან დაკავშირებით, გვინდოდა რომ აქაც გვეთქვა რამოდენიმე სიტყვა. ანუ ვიშეგრადის გარეშე ეს პროექტი რა თქმა უნდა ვერ იარსებებდა და შესაბამისად ვიშეგრადის ქვის ცალკე გვერდი გვაქვს რა თქმა უნდა პლატფორმაზე დათმობილი. აქ საუბრობთ როგორც თვითონ ვიშეგრადზე, ასევე თვითონ ამ პროექტის შინაარსზე, რის გამო განხორციელდა, რა იყო ამის მოტივები. და გარდა ამისა ყურადღებას ვამახვილებ თვითონ ვიშეგრადის როლზე, რადგან ვიშეგრადი ძალიან ჩართული იყო მთელი ამ პროექტის განმავლობაში, ისევე როგორც ჩვენი პარტნიორები, ვისი page-იც ასევე გვაქვს. და გვინდოდა რომ პარტნიორებით ცალკე გამოგვეყო. ეს პარტნიორების გამოყოფის მიზანი იყო ის, რა თქმა უნდა, რომ გვეჩვენებინა ვინ მიიღო წვლილი ამ პროექტის განვითარებაში და ამასთანავე ის, რომ გვეჩვენებინა თუ ვინ გამოხატავს მზაობას, რომ დაეხმაროს SME სექტორს. შესაბამისად გამოვყავით ყველა ეს პარტნიორები თავისი საკონტაქტო ინფორმაციებით, რათა ნებისმიერმა SME სექტორის წარმომადგენელმა თავისუფლად შეძლოს მათთან დაკონტაქტება.
ეხლა უკვე აქვე გვაქვს ჩვენ მოცემული აქტივობების გრაფა. აქტივობების გრაფაში გვაქვს სწორედ ის აქტივობები, რომლებიც დასაწყისში ვისაუბრე. ამ აქტივობებს ვახორციელებდით მთელი ამ ვიშეგრადის პროექტის განმავლობაში. ერთი როგორც ფოკუს ჯგუფს, ასევე მთლიან პრეზენტაციის შექმნას და პლატფორმის შექმნას, რა თქმა უნდა. და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორები სწორედ ეს იყო, რადგან გვინდა და ხაზგასმა. როგორც მენიუში ხედავთ, გვაქვს კიდევ უამრავი მიმართულება, რომელიც არის ნიუსები, სადაც ძირითადად სიახლეებზე ვისაუბრებთ, რომელიც SME სექტორში იქნება მსოფლიოს მასშტაბით, უფრო ყურადღება რა თქმა უნდა დათმობილი იქნება Eastern Partnership-ის ქვეყნებზე და საქართველოზე კონკრეტულად, მაგრამ რასაკვირველია ეს თემ მსოფლიოს მასშტაბით იქნება თუ კი რაიმე საინტერესო შეხვდება. ასევე განათლების ნაწილი, რომელიც ძირითადად მოიცავს იმ ტრენინგებს, რომელზეც წეგან ვისაუბრე, გვაქვს პროექტები, რომელიც სავარი გვერდის მეორე ნაწილში იყო მოცემული, როგორც ვიშეგრადის, ასევე სტარტა და ასე შემდეგ. და რასაკვირველია, სტარტაზე ცალკე პეიჯი გვაქვს გამოყოფილი, იქიდან გამომდინარე, რომ მცირე ბიზნესის განვითარებისთვის, მით უმეტეს თუ ეს ქალბატონების მფლობელობაშია ეს ბიზნესი, ძალიან დიდ როლს ითამაშებს სტარტა მომავალი რამოდენიმე თვის განმავლობაში. ეხლა რომ დაუბრუნდეთ პრეზენტაციას. ანი ბოდიში გაწყვეტინებ, მინდა დავამატო, მადლობა პირველ რიგში პრეზენტაციისთვის. მინდა დავამატო, რომ გვინდა რომ ეს პლატფორმა გახდეს ერთიანი სივრცე, რომელიც თავს მოუყრის ყველანაირ ინფორმაციას, რაც საინტერესო და საჭირო არის SME ბიზნესისთვის. გვაქვს ამისი ამბიცია და პრინციპში ფუნქციონალიდან გამომდინარე, ალბათ ხედავთ კიდევაც, რომ ძალიან კომპლექსურია და გვაქვს ამბიცია, რომ იყოს ეს ყველაზე დიდი პლატფორმა, სადაც განთავსდება აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ინფორმაცია, ასევე განვითარებაზე ან უფრო დეტალურად ისაუბრებს, თუმცა მინდა აქვე ისიც თქვა, რომ ჯერჯერობით აქ მხოლოდ განთავსებული არის ისეთი ინფორმაცია, რომელიც ბიზნესს ჭირდება მართვისთვის, განვითარებისთვის და იგივე fundraising-ისთვის და ასე შემდეგ, თუმცა დროთა განმავლობაში ალბათ დაგვემატება ნიუსების ნაწილი ძალიან აქტიურად და მოკლედ ამითაც ვიქნებით ალბათ გამორჩეულია. ანი ბოდიში რო შეგაწყვეტინე და თქო გააგზელო. კი ბატონო. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის საიტის პირველი ვერსია, რასაკვირველია, არ ვაპირებთ, რომ აქ გავჩერდეთ, როგორც უკვე აღნიშნეთ, საკმაოდ ამბიციურები ვართ და გვინდა, რომ ჩვენი პლატფორმა იყოს საუკეთესო მიმართულებით. შესაბამისად, არის ძალიან ბევრი ნაწილი, რომელსაც ვაპირებთ, რომ სამომავლოდ დავამატოთ, რომელიც ასევე დაეხმარება SME ბიზნესს. პირველ რიგში ეს არის მეილინგისა და SMS-ების გზავნის ფუნქცია, რომელიც გვინდა, რომ იყოს თვითონ საიტშივე ჩაშენებული, რაც ბევრად უფრო გაამარტივებს ეფექტურ კომუნიკაციას SME-ებთან, ანუ ისინი ბევრად უფრო მალე მიიღებენ ინფორმაციას იმ ივენთებთან თუ ნიუსებთან დაკავშირებით, რომლებიც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე გვინდა, რომ ეს იყოს საკმაოდ სეგმენტირებული და ანუ მხოლოდ ისეთი ინფორმაცია მიუვიდეთ SME-ის წარმომადგენლებს, რომლებიც მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული. ასევე გვაქვს უკვე, როგორც აღნიშნე, ცენტრალურად იყოს ყველანაირი ინფორმაცია SME-ის შესახებ და ამის გაზიარება მოხდეს SME-ებისთვის, როგორც მეილინგის, ასევე SMS-ების მეშვეობით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ და რაც შევამჩნიეთ, რომ SME-ებისთვის საკმაოდ რთული არის networking-ის ფუნქცია. შესაბამისად, გვინდა, რომ ეს networking-ის ფუნქციონალი ჩავამატო ჩვენ საიტში და ციფრულად networking-ის შესაძლებლობები მივცეთ. ანუ მაგალითად, ეხლა თუ გვაქვს find a partner-ის ნაწილი, სადაც შეუძლიათ, რომ იპოვონ პარტნიორები, იქვე რომ დავამატოთ ფუნქციონალი, სადაც უკვე მათთან კომუნიკაციას ჩვენივე პლატფორმის მეშვეობით შეძლებენ. რაც მათ გაუმარტივეთ უფრო მათთან კომუნიკაციას და თვითონ ორგანიზაციებისთვისაც, რომლებიც ჩართულები იქნებიან ამაში, ბევრად უფრო მარტივი იქნება მათთან კომუნიკაცია. ასევე გვაქვს SME და Insights-ი. SME და Insights-ი ძირითადად შიდა ინფორმაციას და სხვადასხვა insight-ებს გაუზიარებს მცირე და საშუალო მეწარმეებს. შეიძლება ეს იყოს თვითონ SME სექტორის შესახებ ინსაიტები და შეიძლება იყოს თვითონ ჩვენი ასოციაციის შესახებ ინსაიტები, რომლებიც იქნება პირადად ამ ადამიანებისთვის გაზიარებული. და რაც ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი არის, როგორც ვისაუბრეთ, დაფინანსების მოძიება. ამასთან დაკავშირებით გვინდა რომ ცოტა უფრო სიღრმისეულად ჩავუღრმავდეთ და ანუ ამასთან დაკავშირებით fundraising-თან დაკავშირებული ყველაფერი გავაერთიანოთ ერთ სივრცეში და იყოს მოცემული არა მარტო ის დაფინანსებლები, რომლებიც დიდი ალბათობით გრანტებს იძლევიან, არამედ კონკრეტული მიმდინარე საგრანტო პროექტები. მათზე რეგისტრაცია შეიძლება და ჩვენი პლატფორმიდან და ანუ ყველანაირად გავუმარტივოთ ნებისმიერ SME სექტორის წარმომადგენელს ჩვენი პლატფორმის გამოყენებით ყველა იმ საჭირო რესურსის მიღება, რაც შეიძლება მათ იმ მომენტში ჭირდებოდეთ, ან თუნდაც სამომავლოდ ჭირდებოდეთ.
ანუ აი ეს არის ჩვენი ამ ეტაპისთვის ჩვენი სამომავლო ხედვა, როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი საიტი. ამ მომენტისთვის რაც გვაქვს, განვიხილეთ უკვე და ამიტომ მადლობას გიხდით ამ მიმართულებაში ყურადღებისთვის. წესით და რიგით ახლა უკვე უნდა გადავიდეთ ჩვენი პარტნიორის პრეზენტაციაზე. თუ აქ არის მონიკა, აქ ხარ? მონიკა. როგორც ხედავ, აქ ხარ. შეგიძლია დაიწყო პრეზენტაცია? თუ ჯერ არ ჩანს მონიკა, შეგვიძლია დაველოდოთ მას ცოტა ხანი და მცირედი შესვენება გავაკეთოთ, იმიტომ რომ უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს და ყავა ან რაიმე სასმელი თუ გინდათ, ამისთვის შევისვენოთ და შემდეგ დაუბრუნდეთ უკვე ჩვენი უცხოელი პარტნიორების პრეზენტაციას უნგრეთიდან და პოლონეთიდან. ამის შემდეგ, როგორც აღნიშნეთ, ვიკა გააკეთებს პრეზენტაციას სვანეთის ამბასადორი და ნელ-ნელა ბოლოსკენაც გავალთ. მადლობა. ანი, მადლობა. მე მგონი შესვენება კარგი აზრია მართლა. და 3 საათი გრძელდება ჯამში ეს შეხვედრა და ძალიან რო არ დაგღალოთ. ალბათ 10 წუთი, 10-15 წუთი ალბათ საკმარისი იქნება. მადლობა ანი კიდევ ერთხელ.
მეგობრებო, გაგვიგზელდა ცოტა შესვენება, ბოდიშს გიხდით ამისთვის, თუმცა ისე რაღაც ტექნიკური პრობლემა გქონდა. ეხლა უკვე გავაგრძელებთ. ნამდვილად. მეგობრებო, დღის წესრიგში მცირე დიცვლილება გავაკეთეთ რაღაც მიზეზების გამო და ვიკა ფილფანი, რომელიც მე ვახსენე, არის ჩვენი SME-ს ამბასადორი სვანეთში, ზემო სვანეთში. ვიკას პრეზენტაცია იქნება ეხლა და მოკლედ ძალიან საინტერესო პრეზენტაცია გელოდებათ წინ. უკვე შეგვიძლია როგორც ვიცი ტექნიკურად რომ გავუშვათ ვიკას პრეზენტაცია. ვიკა გესმის ჩვენი ხმა? რამდენადაც კომფორტული არის დისტანციურად კომუნიკაცია, ესეთი ტექნიკური ხარვეზები მოყვება სამწუხაროდ. მეგობრებო, ესეთი ტექნიკური ხარვეზების პროცესში თუ თქვენს უკავშირსაც გაგვიზიარებთ, ძალიან კარგი იქნება, თუნდაც პლატფორმასთან დაკავშირებით, რადგან მართალია ეს ჩვენი ხედვით იყო, ჩვენ ხედვასთან ერთად ჩვენი პარტნიორების ხედვით იყო გაკეთებული, თუმცა რაც უფრო მეტი მოსაზრება იქნება გამოთქმული, ჩვენც უფრო მეტად დაგვეხმარება, რომ უფრო მეტად დავხვეწოთ კიდე ეს პლატფორმა. არ არის ჯერჯერობით სამწუხაროდ, თუმცა განვათავსებთ აუცილებლად. საიტზე ნახავდით, რომ წერია, რომ მუშაობს ატესტო რეჟიმში ჯერ, იმიტომ რომ კონტენტი საკმაოდ დიდია, თვითონ საიტის მოცულობა და ეხლა ხდება განთავსება ეტაპობრივად, ამიტომ აუცილებლად განთავსდება, რა თქმა უნდა. ვიკა, გესმის ჩვენი? დიახ, მესმის, თქვენ თუ გესმით, გამარჯობა. მირად, სალამი და მოკლედ გისმენთ სულგანაბული და დიდი მოგებული. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან მიხარია, რომ დღეს შედგა ეს შეხვედრა და მე გული მწყდება, რომ თქვენთან არ ვარ, სამწუხარო და მიწევს ონლაინ ჩართვა, თუმცა ვფიქრობ, სამომავლოდ ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია.
ჩვენი გაციფრულებისა სვანეთიდან. მოკლედ მე როგორც უკვე აღნიშნეს, ვარ სვანეთის ამბასადორის, მედას ამბასადორის სვანეთში. პრეზენტაცია თუ ჩანს თქვენს ეკრანზე, რო დამიდასტუროთ. ჩანს ვიკა, კარგად. დიდი მადლობა. როგორც იცით, სვანეთი არის რეგიონი, რომელიც ერთ-ერთი განვითარებადი რეგიონია საქართველოში და სვანეთი არის სპეციფიკური რეგიონი. ვინაიდან სვანეთში ერთ-ერთი განვითარების ყველაზე ბოლო წლებში განვითარების ყველაზე სწრაფი გზა აღმოჩნდა ტურიზმი. რა თქმა უნდა, ტურიზმის მიმართულებით სვანეთში აღმოჩნდა, რომ არის ყველაზე მეტი ბიზნესი, თუმცა სვანეთი გარდა იმისა, რომ არის ტურისტულად საინტერესო, არის მისი ბუნებრივი მრავალფეროვნებით საკმაოდ საინტერესო. თუმცა ამ ყველაფერთან ერთად სვანეთი ვიცით, რომ არის საკმაოდ შორს დაახლავს ძალიან ბევრი სირთულე, შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ სვანეთი იქნებოდა ერთ-ერთი ძალიან კარგი რეგიონი, რა თქმა უნდა, საქართველოს როგორც ყველა რეგიონი, საინტერესო ამ მიმართულებით. მიზანი, ჩვენი მიზანი, ამბასადორების მიზანი, რა თქმა უნდა, ყველა რეგიონში, ну ისევე როგორც მთლიანად საქართველოში, არის მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ხელსაყრელი გარემო შექმნა, რომელიც ამ ეტაპზე საქართველოში არის პროცესში, განვითარებად პროცესში და განსაკუთრებით რეგიონებში, ვფიქრობთ, ამას სჭირდება ჩარევები და სწორი მიმართულების მიცემა. ამოცანები, დასახული ამოცანები, რომელიც ჩვენ გვაქვს თანმიმდევრულად. მოწმეტინებ, პრეზენტაცია აღარ ჩანს სამწუხაროდ ეხა. პრეზენტაცია აღარ ჩანს, ერთი წუთით. მე მიჩვენებს, რომ არის გაშიარებული. ხო არ დაგვეხმარები, ვერანაირ. Zoom-ი აქვსო ამოკეცილიო, ანი ამბობს. Zoom-ი რო ჩახურო, ვიკა. Zoom-ის პანჯარა. ეხლავე. აბა. Zoom-ი ვიდეოში აქ გაშვებული. ეს თუნდა ჩანდეს. ხო, აი თავიდან რო ჩართო, ალბათ უკეთესი იქნება. ანუ ეხავე. ეხლა ჩანს. დიახ, თუ გამოჩნდა გავაგრძელებ. გამოჩნდა, ხო? მოჩნდა კი. რეგიონების უმეტესობაში საქართველოში ძირითადად გავს ერთმანეთს ის პრობლემები და ის ამოცანები, რომელიც ჩვენ გვაქვს დასახული, რომ აუცილებლად უნდა გადაიჭრას და ის გამოწვევები, რომელსაც ვეჭიდებით. ამოცანებიც მცირე ჩამონათვალი, რაც ესე ვთქვათ, ზოგადია, ეს არის შეგაწყვეტინო, ისევ არ ჩანს პრეზენტაცია. სამწუხაროდ. მე აშკარად არ როგორ? ანუ არც ვხურავ. რო ვიკა, აბა მესამედაც ვცადოთ. კი ბატონო, თუ არა და პრეზენტაციის გარეშე. მან აი ხა ჩანს ვიკა და იმედია რომ ასეც გაგრძელდება. ჩანს ეხა გაგრძელო. კი ბატონო. ვინაიდან და რადგანაც ნელ-ნელა გვაქვს ამბიცია, რომ რეგიონები გახდეს წამოეწიოს მსოფლიოს განვითარებას, მათ შორის ქვეყანა წამოეწიოს მსოფლიოში ბიზნესის განვითარებას, ამისთვის ერთ-ერთი აუცილებელი ამოცანა არის მოდერნიზაცია, საწარმოების მოდერნიზაცია და ტექნოლოგიური გაუმჯობესება, რა თქმა უნდა, რეგიონებში. ასევე ერთ-ერთი არის სამეწარმეო უნარების ამაღლება და თანამედროვე სამეწარმეო კულტურის დანერგვა და რეგიონში არსებული პრობლემების გადაჭრა, რომელიც ყველა რეგიონის მიხედვით არის სპეციფიკური.
ზოგადად ჩვენი შეფასებით როგორც ამბასადორებმა დღემდე ჩვენი დაკვირვებით და ანალიზით ვიმსჯელეთ არის რამდენიმე ზოგადი პრობლემა და ზოგადი გამოწვევა როგორც აღვნიშნე და ისინი ყველა რეგიონში გავს ერთმანეთს მათ შორის არის ინფრასტრუქტურა, ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ბაზრის იდენტიფიცირება, მართვის უნარები, სტრატეგიული გეგმა, ადამიანური რესურსები, ეფექტური კომუნიკაცია, რისკების მართვა და ინოვაციების სიმწირე. შემდეგ უკვე ეს პრობლემები რეგიონების მიხედვით, რა თქმა უნდა, ვიწროვდება და სპეციფიკის მიხედვით სხვადასხვანაირად იშლება. რასაც მე პირადად შემოგთავაზებთ სვანეთთან დაკავშირებით. ამბასადორის მნიშვნელობა რეგიონში ამბასადორის მნიშვნელობა არის ფიქრობთ საკმაოდ მნიშვნელოვანი, ვინაიდან ამბასადორი არის ადამიანი, რომელიც იცნობს ადგილობრივ პრობლემებს, რომელსაც აქვს შეხება ადგილობრივ ხალხთან და შესაბამისად კომუნიკაციაც ამბასადორსა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის არის გაცილებით ადვილი, რათა შემდეგ მოხდეს დაკავშირება უკვე SME-დასთან. პირველი რაც ამბასადორის ვთქვათ შინაარსს მოიცავს, ეს არის რეგიონის ანალიზი. ამბასადორების მიხედვით, ანუ ყველა ამბასადორმა უნდა გააკეთოს თავისი რეგიონის ანალიზი, ვინაიდან მოხდეს სწორი იდენტიფიცირება, რომელ რეგიონს რა სპეციფიკით უნდა შეერჩეს სტრატეგია. რეგიონის ანალიზის შემდეგ უკვე გადავდივართ კონკრეტული რეგიონის გამოწვევებისა და შესაძლებლობების სტრატეგიაზე, რომელიც ასევე სპეციფიკის მიხედვით იგეგმება, შემდეგ გადავდივართ სამოქმედო გეგმაზე და სამიზნე აუდიტორიასთან კომუნიკაციას ვიწყებთ, რა საკვირველია თითოეულ რეგიონში. ამბასადორის რამდენიმე მთავარი, ვთქვათ, პროექტი, გარდა იმისა, რომ ის უნდა იყოს შუამავალი SME-დასა და ადგილობრივ ბიზნესებსა თუ საწარმოებს შორის, ასევე არის ადვოკატირება, საინფორმაციო საგანმანათლებლო შეხვედრები, შუამავლობა დაინტერესებულ მხარეებს შორის, ადგილობრივ ბიზნეს კლუბების შექმნა და კონკრეტული რეგიონების სპეციფიკაზე დაყრდნობით შემუშავებული სხვადასხვა პროექტი. სვანეთში ძირითადად რო გადავიდე უკვე სვანეთის სპეციფიკაზე, სვანეთში ძირითადად უფრო მსხვილად არის რამდენიმე ბიზნესი და მეწარმეობა წარმოჩენილი. ეს არის სოფლის მეურნეობა, სატყეო მეურნეობა, მესაქონლეობა, სასტუმროები, კვების ობიექტები, საცალო საბითუმრო ვაჭრობა, ტურისტული მომსახურება, გადამამუშავებელი მრეწველობა. რა თქმა უნდა, ესენიც გარკვეულ წერტილებში უკვე ვიწროვდება და ამას გარდა არის კიდე რამდენიმე განსხვავებული სფეროს მიმართულება, თუმცა პროცენტულად ყველაზე მაღალი ბიზნესი და მეწარმეობა ამ დარგებს მოიცავს სვანეთში. სვანეთში არსებული პრობლემები და გამოწვევები ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, გავს სხვა რეგიონის პრობლემებსა და გამოწვევებს, თუმცა მისი სპეციფიკიდან გამომდინარე, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის ინფრასტრუქტურა, გზები და ელექტროენერგია, რაც ყოველთვის ადგილობრივებს, თუნდაც გარდა იმისა, რომ უკვე დაწყებულ ბიზნესს უქმნის პრობლემას, სტარტაპერებს უქმნის განსაკუთრებულ პრობლემას, იმიტომ რომ ისინი როდესაც ხედავენ სხვა ბიზნესებსა თუ მეწარმეობას, რომელიც უკვე დაწყებულია და ისედაც უკვე ბევრი პრობლემა ექნება, თუნდაც იმის გამო, რომ მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, ძალიან ბევრი ადამიანი და განსაკუთრებით ახალგაზრდები თავს არიდებენ სტარტაპის დაწყებას სვანეთში. საფინანსო სტრუქტურა ფიქრობ თელ საქართველოში და მათ შორის სვანეთშიც არის განსაკუთრებული პრობლემა, ვინაიდან მცირე ბიზნესში და მცირე მეწარმეობაში ერთ-ერთი ყველაზე გამოხატულად რაც გვიქმნის პრობლემას ეს არის ის, რომ ადამიანებმა, რომლებიც ამ ყველაფერს უძღვებიან, კარგად არიციან საგადასახადო და საფინანსო სტრუქტურა. რაც შემდეგ იწვევს ძალიან ბევრ შეცდომას, თუნდაც შემოსავლების დაკარგვას და პრობლემებს სხვადასხვა სტრუქტურებთან.
სამეწარმეო უნარებისა და გამოცდილების ნაკლებობა, აგრარული ცოდნა და მესაქონლეობის სპეციფიკა არის ხოლმე ესე, რომ აი ვინ იცის ჩვენზე უკეთ გქონია ხოლმე ესეთი შემთხვევები, იმიტომ რომ თუ ადამიანები დიდი ხანი აკეთებენ რაღაცას, გონიათ რომ იციან კარგად. რეალურად წარსულ დროს შესაძლოა ეს მართლაც ესე ყოფილიყო, თუმცა განვითარებასთან ერთად შეიცვალა აგრარული ვთქვათ, მოთხოვნილებებიც, თუნდაც ის, რომ ადრე რაღაც გარკვეულ ნიადაგზე მან გარკვეული დროის რომელიმე მონაკვეთში მოწეული მოსავალი იყო მისაღები ყოველთვის, დღეს უკვე ამის გაკეთება არის გაცილებით ადვილად, სწორად, რაშიც ვფიქრობთ, რომ არსებითი მნიშვნელობის არის საერთაშორისო გამოცდილების ჩართვა. უკვე მამაპაპური ცოდნის ცოტა გვერდზე გადაწევა, რა თქმა უნდა, იმ გამოცდილების შენახვაც, თუმცა ამას ზედ დამატებული საერთაშორისო ცოდნა, რომელიც არსებითი მნიშვნელობის არის საერთაშორისო ბაზარზე. იგივე შეიძლება ითქვას მესაქონლეობის სპეციფიკა, პროდუქტის რეალიზება ერთ-ერთი პრობლემა, ვინაიდან ძირითადად მეწარმეებმა არ იციან სად გაყიდონ თავიანთი პროდუქტი. როგორც პროდუქტის რეალიზება, ასევე თუნდაც სასტუმროების მფლობელებმა არ იციან როგორ გაუწიონ რეკლამა მათ საოჯახო სასტუმროებს ან დიდ სასტუმროებს, რაც სვანეთში ძირითადად გვხვდება პრობლემა. ციფრული კომუნიკაციები ძალიან გვიან შევეჩვიეთ საკმაოდ ციფრულ კომუნიკაციებს და ამას თან ერთვის პრობლემა ინტერნეტიზაციის, რომელიც სვანეთში დგას საკმაოდ მძაფრად. დღემდე არის სოფლები, სადაც საერთოდ ინტერნეტი არ იჭერს, გარდა ამისა არის სოფლები, სადაც ტურიზმი განვითარებულია, მეტნაკლებად არის საოჯახო სასტუმროების და საწარმოებიც, თუმცა არ იჭერს ქსელური ტელეფონიც, ანუ გარდა ინტერნეტისა, ასევე არ აქვს მიღება მობილურ ტელეფონს. შესაბამისად, ამ ადამიანებისთვის ძალიან რთულია როგორც მათი ბიზნესის წარმოჩენა და პოპულარიზაცია, ასევე საერთოდ კონტაქტზე გასვლა პოტენციურ თუნდაც პარტნიორებთან და სამომავლო საქმიანობის წარმოება. თანამედროვე ტექნოლოგიების დაბალი შესაძლებლობაც ზევით აღნიშნული პრობლემებიდან გამომდინარეობს, ვფიქრობ, ვინაიდან რეგიონი, სადაც არ არის ინტერნეტიზაცია და ინფრასტრუქტურა, შესაბამისად ტექნოლოგიების განვითარებაზე ამ ეტაპზე ყოველს უჭირს ლაპარაკი. ისევე როგორც აღვნიშნე, რომ დაუბრუნდა მესაქონლეობის სპეციფიკას, აი მესაქონლეობის სპეციფიკაში ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე ტექნოლოგიის შემოტანა, თუნდაც აი ევროკავშირის სტანდარტების შემოტანა, ამ ეტაპზე შეიძლება ვიღაცისთვის ეს იყოს ძალიან ხმამაღალი ნათქვამი, როდესაც საწყის ეტაპზე ვართ, თუმცა სამომავლოდ ჩვენი დიდი სურვილია, რომ ტექნოლოგიების განვითარებაში სწორედ ითვლება ის, რომ გავიდეთ ევროპულ სტანდარტზე. მართვის მენეჯმენტი, რასაც ძირითადად ვაწყდებით სვანეთში, ეს არის უკვე დაწყებულ ბიზნესებში, რომელიც რამდენიმე წელია ინერციით მიდის. აქ საუბარი არის სვანეთში, სანამ COVID პანდემია დაიწყებოდა, ძალიან ინერციით წავიდა თუნდაც ტურისტული განვითარება. შესაბამისად, ადამიანებს არ დააჭირდათ აქ დამატებითი უნარჩვევების შეძენა, თუნდაც იმისთვის, რომ დაეხვეწათ მომსახურების სფერო და დაეხვეწათ თუნდაც ბიზნესის მართვის მეთოდები. შესაბამისად, დღეს უკვე წავაწყდით იმ პრობლემას, რომ როდესაც კრიზისი შეიქმნა ქვეყანაში, გარემო კრიზისი და მსოფლიო კრიზისი, აღმოჩნდა, რომ აქ დასჭირდათ მართვის მენეჯმენტი. მდგრადობა, რაც საკვირველია, რომელიც ასევე გარემო ფაქტორები უშლის საკმაოდ ხშირად ხელს, თუნდაც იგივე სოფლის მეურნეობა, კლიმატური ცვლილებები, ამისთვის მზად არასდროს არ არის, თუნდაც აგრარული და მესაქონლეობის ბაზარი და ადამიანური რესურსები დღემდე ყოველთვის ყველა აღნიშნავს და მათ შორის ადგილობრივებთან გასაუბრებისას აღმოჩნდა, რომ სვანეთში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის ადამიანური რესურსები, კვალიფიციური მუშახელი, რომელიც შეასრულებს ამა თუ იმ სამუშაოს. ბევრი სხვადასხვა მიმართულებით ძალიან უნდათ ადამიანებს სურვილის დონეზე გააკეთონ ესა თუ ის გარკვეული მიმართულებით იმუშაონ, თუმცა ისინი აღნიშნავენ, რომ მათ არ აქვთ ამასთან დაკავშირებით შესაბამისი ცოდნა.
რა თქმა უნდა, მათი ნაწილი ამას ნამდვილად აკეთებს საბოლოო ჯამში, თუმცა საბოლოო ჯამში ხარისხზე აისახება ეს ყველაფერი. და ინოვაციების არარსებობა, ისეც ზევით აღნიშნული, ის თქვათ, როგორც ინტერნეტიზაციისა და ინოვაციების კავშირი ერთმანეთთან არის, არავინ არ მიდის ამ ადამიანებთან თვითონაც არ უჩნდებათ სურვილი, რომ შემოიტანონ სიახლე, ვინაიდან ისედაც სტანდარტულად გრადად რაღაცეები თავისით მიედინება, შესაბამისად იმის ამბიცია, რომ ინოვაციებით გამრავალფეროვნდეს, ამის ამბიცია სამწუხაროდ დღემდე არ არის და COVID-19-ის პანდემია, რომელიც შეეხო მთლიანად ქვეყანას, განსაკუთრებით აისახა ტურისტულ რეგიონზე, ისეთი როგორიც არის სვანეთი. ბოლო 2 წლის განმავლობაში გააკოტრდა საკმაოდ ბევრი ბიზნესი, რომელმაც გადამწყვეტ მომენტში გარკვეული კვალიფიკაციის გამო ვერ მართა თავისი ბიზნესის სწორად და ვერც პოპულარიზაცია გაუწია ადგილობრივ დამსვენებელზე. ძალიან ბევრ მათგანს მოუწია ამ ბიზნესის საერთოდ გაყიდვა და მათზე ხელის აღება. დიახ, რაც მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი ამ ყველაფერში არის ის, რომ ამ მიმართულებით მუშაობა, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს და ყველა ეს აღნიშნული პრობლემა არის ძალიან შორიდან დანახული, მას აქვს ძალიან ბევრი სიღრმე, ფენებში დაფარული, რომელსაც ჩვენი მუშაობის განმავლობაში ეტაპობრივად ფიქრობთ, რომ გამოვლინდება და გარკვეულ პრობლემებს მოყვება უკვე შემდეგ გადაჭრის გზების სხვანაირი დანახვაც, რისთვისაც ვფიქრობ, რომ ჩვენი შემდეგი შეხვედრა, რომელიც იგეგმება სვანეთში, ერთ-ერთი კარგი საწყისი იქნება. დიდი მადლობა. ეხლა ვიკა, დიდი მადლობა, ვიკამ ძალიან კარგად დაამთავრა. ეხლა სვანეთში იგეგმება შეხვედრაო და აქვე ვიტყვი ეს პრეზენტაციის დროს არ მithქვამს, ძალიან აქტიურად ვაპირებთ თვითონ რეგიონებს შორის, რომ ნეტვორკინგი უფრო პრაქტიკული გავხადოთ. მათ შორის იქნება ეს პირველადი შეხვედრები, რა თქმა უნდა, რომელზეც ვიკა საუბრობდა და ალბათ ძალიან მალე გავაკეთებთ ამ შეხვედრას სვანეთში და მერე გადავალთ უკვე სხვა რეგიონებზეც. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პრეზენტაციისთვის და როგორც შენ ქონდა ბოლო სლაიდზე, მალე შევხვდებით სვანეთში. დიდი მადლობა. ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჩვენს უცხოელ პარტნიორებსაც. პირველი, რომელიც გაგვიკეთებს პრეზენტაციას, იქნება უნგრელ ქალთა გაერთიანების წარმომადგენელი მონიკა. ანუ ის მთელი ამ პროექტის განმავლობაში იყო ძალიან გულითადად, ასე რომ თქვა, ჩართული და გვეხმარებოდა. ფოკუს ჯგუფში ძალიან კარგი ჩევები მოგცა, რომელიც გავითვალისწინეთ მუდმივად და ახლაც ძალიან გვიხარია, რომ ის წარმოგვიდგენს პრეზენტაციას. მონიკა, აქ თუ ხარ, შეგიძლია უკვე დაიწყო შენი პრეზენტაცია და ჩაერთო. აქ ხარ მონიკა? Good afternoon, ladies and gentlemen. This is Monika Alizmé-Száros speaking. I'm going to share my screen. Can you see my presentation well? კი, ვხედავთ. Super. So is it fine like this? You can hear me well? კარგად გვესმის და კარგად ვხედავთ. შეგიძლია დაიწყო. May I start the presentation? Is it fine? კი. Yeah.
Thank you so much. So, good afternoon, ladies and gentlemen. This is Monika Mészáros, a founding member of the Union of Hungarian Women Association, and I'm also the owner and managing director of Intellexi Ltd, a Hungarian small and medium-sized enterprise. It's my pleasure to be here today with you and to present the status quo of the Hungarian micro, small and medium-sized enterprises, and including in my presentation the introduction of the Union of Hungarian Women Association, and also to inform you about how we plan to use this SME networking platform. So first of all, to say a few words about the micro, small and medium-sized enterprises in Hungary. I would like to show you some numbers and statistics about the situation. There are around 600,000 small and medium-sized enterprises in Hungary. Enterprises in Hungary, from which more than 99% are micro, small and medium-sized enterprises. This is a huge number, and they also provide the 2/3 of the total employment in Hungary. The unemployment rate is 4%, and the average gross salary per month is around 1,200 euro. You can see also the numbers related to the GDP in Hungary, which was almost $200 billion in 2020. The GDP growth is 6.2%, and the GDP per capita is $14,000. So you can compare it with your country's situation according to this data. And what I also wanted to highlight is that in 2020, 200 Hungarian companies received 346 million euro investment as a venture capital, thanks to the EU funds we can get access in Hungary. And most of these companies were in the seed status. So they were startups, and they were in the beginning of the entrepreneurial path. The main exports of Hungary and of the Hungarian enterprises are including machinery and transport equipment, consumer goods, agricultural products, textiles, iron and steel, and wine, of course. And the major imports to Hungary are from the sectors, as it is mentioned in the slide, like equipment and other manufacturers and fuels and electric components. You can also see on my slide that Hungary's largest trading partner is the European Union, providing 79% of the exports. This relationship is providing this amount, and 76% of the import is also coming from the EU. So I would say that in the Hungarian situation related to enterprises, it's one of the most important and main goal is to support enterprises to export and to have trade relations outside of the European Union territory beyond EU. What are the main challenges of the Hungarian SMEs? As I have said, the diversification of the export and import would be one step, because after Hungary joined the European Union in 2004, you can see that most of the export and import is done with the European Union countries. So one of the main challenges is to increase the productivity level of the Hungarian SMEs by stepping up their innovation capacity. There are a lot of EU funds available to support this action. The digitalization is a very important factor as a main challenge, because most of the micro companies and small companies are still working on improving the digital life in their daily work.
And there should be a tighter collaboration between SMEs and research organizations to have more products and services which are innovative. Of course, the Hungarian government is providing special incentives and special programs for companies, small and medium-sized companies. For example, there is a new incentive that they provide employers under the age of 25 an opportunity that the companies who are employing them, they don't need to pay personal tax up to the level of the average salary. Also, we have a very special form in Hungary for individuals. It's called not self-employment and not self-employed company, but sole entrepreneurship. So it's consists of one person who is the founder of the company, and this person should pay only a special lump sum per month, which is around €100 if the person has a workplace with 8 hours per day working, and then beside he or she is a sole entrepreneur, she or he has to pay only circa around €100 as a tax per month. And if the person is not employed 8 hours per day or not employed at all, and he or she is only working in the sole entrepreneurship, then she or he has to pay circa €200 per month as a lump sum tax. So no additional tax is related to the activity. Of course, we can say a few words about the women entrepreneurs in Hungary, which is very important for us as the Union of Hungarian Women Association, where I'm a founding member. It's very, very difficult to find statistics related to women entrepreneurs' performance in the EU and in Hungary as well. This is an unfortunate situation. We need to do our own survey and investigation to get access of data related to the women entrepreneur situation. However, according to the OECD statistics, Hungary is one of those countries. Basically, Hungary is on the fourth place, where the lowest salary difference is between of men and women. It's just 5.1%. So we are very happy about this data. And according to the Eurostat, 34% of managers are women in the EU, while in Hungary, this is higher. In Hungary, 42% of the managers are women. So it shows that we are not in a bad situation. Of course, there is always a room for improvement. So now I would like to introduce you the Union of Hungarian Women Association, which was set up in 2014, and I'm one of the founding members of the association. The founder and the person who had the idea to have and to initiate such a NGO in Hungary is Margit Battyányi Schmidt, who has other NGO activities as well. She has a background of doing family farming with her company. Her husband is from a noble family, and they are doing a lot of various types of businesses, and they would like to also support and protect the family old traditions and old properties under the aegis of one family foundation. Besides, she saw that in Hungary there was no women entrepreneurs related NGO, and she thought that it would be essential to support ladies in the rural area to start their own business and to internationalize. So you can see that the core values
are very important for this NGO. And our motto is do not hurt, do not harm, protect and support. There were 17 founding members when we started to formulate in 2013 the NGO, and then it was legally registered in 2013. For today, we have a community of 5,000 ladies and men, because even if it's the Union of Hungarian Women Association, there are members, of course, who are not women, but men, and we are very happy because we believe that we need to work in synergy. We have different activities, basically supporting women in the rural area, share knowledge, share international best practices, and we try to participate in international activities like this Visegrad Fund project together with the Georgian partner to support Hungarian companies. As you can see it on my next slide, the international presence is very strong of the NGO. We have received in 2019 the special consultative status of the United Nations ECOSOC, which is, let's say, the highest level of the NGOs. So every year we have the opportunity to participate in the UN CSW events, that is the Commission on the Status of Women. And since 2015, we organize from year by year an international event. Of course, it was offline before the COVID times, and then we changed to online. And we support not just Hungarian women entrepreneurs by this organization, but international level ladies and men, of course. So anyone can join from any countries. It's always organized in the March. As you can see, we are part of other international formulations and projects as well. I'm going to talk about them a bit later. So basically, what we can say is that 40% of the total population lives in the rural areas in Hungary. So that's why it was very important for us to support the ladies in the countryside. And the number of women employed in the agriculture has increased over the last years. So there was a potential to support these ladies. Basically, during the last period, the COVID-19 hit not only the NGOs and including the Union of Hungarian Women Association, but also the female entrepreneurs. So it was a big challenge for all of us. And we had to find answers how to survive in this crisis situation. We had to redefine our tasks, priorities. We had to find new platforms for cooperation, because we believe that the power of cooperation is the most important in the entrepreneur's life. We had to find also innovative solutions in order to provide a quick response. And we had to work virtually and on hybrid platforms. There is a quote here by Charles Darwin, which says that it is not the strongest of the species that survives, not the most intelligent that survives. It is the one that is the most adaptable to the change. So we believe that as women are the center of the families, women should be very, very much adaptable to the change and support the whole family. And in this way, we can survive this kind of crisis. So we switched to virtual platforms, as I'm sure all of the companies, and we organized the conferences, e-learning activities, and even we started to blog about the women physical, mental and spiritual harmony life. And we started to broadcast short films with the doctor about the basic information, what people should know about the COVID-19 in order to help for small and medium-sized enterprises to adapt with their workers to this new life.
Of course, we understood that we need to cooperate with other organizations even more closer as earlier. So we were organizing several initiatives. One very successful one was with the Hungarian Market Cooperative, when we organized in the countryside a very special market. Of course, farmers and agricultural people could come by their own car and basically sell the products from their own car. So in this way, they didn't have to have a table or rent a place, but they could sell directly from their car. And it was also a very good way to protect everybody from health point of view. So it was a big success. Also, we did the social activities like Advent charity event, which was a hybrid one last year. And of course, we had to find hybrid solutions to organize all the programs in times. And you can see that we organized, for example, the United Nations International Day of Rural Women, which is in every year on the 15th of October. We had to organize it in a hybrid solution. So there was online event and there was offline event as well. Of course, we used also the Zoom quite frequently in order to be able to broadcast all the information. And beside, we were issuing in English a practical guide for women entrepreneurs and startups. It was a cooperation with the United Nations Agricultural Institution, FAO. This booklet is for free of charge, available from our webpage. I'm going to write it in the chat box later on for you if you would like to download it, because you can see how women entrepreneurs can be successful in Hungary and in the European Union as well. Of course, it was a big challenge for us to organize these events because we were not very familiar with the online platforms. But for now, we have enough experience, so we can organize many events on the online sphere. I would also like to mention some international projects in which we were partner in the last few years. There was an Interreg type of project between Slovakia and Hungary. We had to appoint female ambassadors of small and medium-sized enterprises who were able to network with each other. And there was also a 3-year program funded by the European Union. And we set up family and career centers in 3 different countryside regions of Hungary. And the Union of Hungarian Women Association prepared e-learning materials for trainings, organized events, roundtable discussion. And what is a good news for you is that these e-learning materials are available in English at the NGO's website. So I'm going to also share the link after my presentation in the chat box, so you can also get access of these English materials. And of course, one of the most important projects in the recent days is the Visegrad Fund Plus project, this SME networking e-platform with the Georgian partner. And hereby we would like to thank again for the Georgian partner to include us in this partnership, because in this way we can learn from each other with the participating countries and institutions. And you were informed by the e-platform how it is working. So what I think is a very good opportunity is the networking online events, the online trainings, and for example, the Today event, when we share information and when we share what we as a Hungarian partner have in English, what you can use and what can be of your benefit.
as a Georgian SME or Georgian institution. So basically, what we learned during the COVID times is that we need to find additional resources, financial resources, to be able to support Hungarian companies and Hungarian female companies especially. And by this way, we can connect our institution with companies and an institution beyond the EU as well. So what we think is the answer to the challenges of the NGOs and of the Union of Hungarian Women Association is the power of cooperation. And it is very important that we can be part of this SMEs networking platform, and we can do business with Georgian companies and institutions. Also, it was a big lesson for us that we shouldn't leave no one behind. So the social responsibility was not a question for us as an NGO. We believe that the EU and governmental support is very important in the life of the small and medium-sized enterprises to survive such a crisis. And the women-related NGOs should be more active to support not only female entrepreneurs, but through the female entrepreneurs' families as well. And we need to find synergy, and then we can have a long-term influence. So we believe that this process is like a road of transformation. We need to develop on personal level, on NGO level, and on civil society level. And if we are able to go through this path, then we will be able to support SMEs much better than earlier. And to close my presentation, I would like to show you and share with you an old African proverb. If you want to go fast, go alone. If you want to go far, go together. So we believe that together with the Georgian partner, the organizer of the today event, we can go far because we started the cooperation, and hopefully we can support many SMEs in Hungary, in Georgia, and in all the countries who are participating in this fantastic initiative. Please use the platform, and I'm going to share in the chat box the mentioned materials availability at our webpage. And here you can see our contact data. So if you think that we can help you to internationalize, to get in contact with Hungarian companies, please do not hesitate to contact me. Here you can see my mobile number and also my email address. Thank you very much for your kind attention, and I wish you successful businesses. მადლობას გიხდით ძალიან დიდ ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. ძალიან საინტერესოა ზოგადად, როდესაც ვხედავთ სხვა ქვეყნებში როგორი სტატისტიკები აქვს მცირე და საშუალო მეწარმეობას, რადგან საქართველოში საკმაოდ კარგად ვიცნობთ ამ ყველაფერს და ისიც საინტერესოა, თუნდაც უნგრეთში როგორი სიტუაციაა და ის იმის დანახვა ძალიან გვეხმარება ამ ყველაფერში, რომ საკმაოდ საერთოდ ტკივილები გააჩნიათ მცირე და საშუალო ბიზნესს და თქვენი ორგანიზაცია ძალიან დაგვეხმარა იმაში, რომ განგვევითაურებინა ეს პროექტი და ამისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ პარტნიორზე, რომელიც არის პოლონეთის ინსტიტუტიდან ადამიანის უფლებების და ბიზნესის მიმართულებით. ჩვენი პარტნიორი ამ მიმართულებით არის ბიატა და მინდა რომ ვთხოვო მას, რომ ჩაგვირთოს პრეზენტაცია და მანაც გაგვიზიაროს თავისი ქვეყნის და ზოგადად SME-ების შესახებ მისთვის საინტერესო ინფორმაციები, რომელსაც ჩვენს რა თქმა უნდა გამოვიყენებთ სამომავლოდ. Thank you very much, and I do hope that you can hear me well. Okay, let me just, okay, no, it's okay, because for a moment there was a huge echo, but I hope now it works. So let me just start the presentation, and I hope that you can view it fully. So first of all, let me thank you for inviting Polish Institute for Human Rights and Business to join the partnership and assist with some of our comments and suggestions with the development of the portal. I mean, this wasn't perhaps as big addition as the ones that were done by
colleagues from Hungary, but I do hope that you will find them useful, simply because the changes that we are expecting now with the changing regulatory environment in the European Union might have impact on the small and medium enterprises also in Georgia and in other associated countries. And therefore, it was so important for us that at least the legislative section on the website, on the platform, also includes some of the key international standards on business and human rights, so that it's easier for SMEs to understand that it's important to do a good business, but it's important also to ensure that you respect human rights in the course of doing this business. I'm representing Polish Institute for Human Rights and Business, which is a civil society organization. And I think what is important is that we are both independent and nonprofit, and that even though we are a civil society organization, we are kind of more of a think tank with expertise on human rights and business. And because there is very little knowledge and understanding of the topic of the area of business and human rights in the business context, we've decided to focus more on supporting different actors rather than on being watchdogs. So we are trying to create different collaborative spaces to ensure dialogue and understanding between the different actors. So dialogue facilitation is one of the main areas of our activity. We do also a lot of research and policy development. Some of our recent projects include developing the kind of cross-cutting study on business and human rights in Eastern Europe and Central Asia for UNDP, and a number of reports also for European Parliament. But we also do capacity building, both for civil society organizations, but also for business. And we also try to raise awareness of not only those actors, but generally general public in Poland and also beyond. And in our work, all our work is guided by UN Guiding Principles on Business and Human Rights, a document which is linked and available on the platform that was presented today. And it is important to remember that even though states have duty to protect and respect human rights, so kind of pillar 1 under those in that standard, under pillar 2 and pillar 3, it's also responsibility of business to respect human rights in its operations. And because we are all human, mistakes happen, it's also important that companies provide grievance mechanisms, which their workers, but also people whom they affect and who are beyond their factory gates are affected and whom can use those grievance mechanisms. I won't be going into detail into this because within 15 minutes, I don't think we would have time for that, but I would really encourage you to read this. It's roughly a 40-page long document, and it's the base to which a number of legislation is referring to. And if you are planning to work with companies from European Union, then I think you really need to kind of know what is meant by human rights due diligence, simply because both at the European level, we see the work happening on development of such obligation, but also we have already laws in France, in Germany, and yesterday also Netherlands have announced that it will move forward with quite, I would say, forward-looking and quite bold projects. So it's worth to know. And when I'm talking human rights, what I mean are the basic rights which are aimed at ensuring equality and dignity for all people, the rights that apply to everyone, everywhere, and always, which are interdependent, inalienable, which are interrelated. I mean, it's not really possible to have a good and to really enjoy your right to work if you hadn't had a chance to enjoy your right to education, and so on. Traditionally, human rights are understood to regulate relations between states and individuals, but for years now, it's kind of, there is this interpretation taken kind of more horizontal route, and we see this whole movement going from already 70s
onwards, where we see the obligations being also put on companies to ensure that they respect human rights in their conduct. And it's also a minimum standard of achievement. And obviously, there is a full correlation with development and achieving sustainable development goals. What is important with human rights, I think, which needs to be stressed, is that there is no offsetting. So a company cannot say, okay, I respect right to health of my workers, but I will neglect their right to family life, or I'll give them a fair and a good wage, but I'll prohibit forming trade unions and so on. So they are not non-offsettable. I mean, you cannot harm one, kind of impact adversely one right and just kind of try to say, oh, but you've been good on the others. Human rights are regulated in International Bill of Rights, which covers Universal Declaration on Human Rights, international covenants on civil and political rights, and the other on economic, social, and cultural rights. There is also a whole lot of other different human rights treaties that focus on discrimination against women, racial discrimination, prohibition of torture, rights of the child, and a number of others. And also core for business are also fundamental ILO conventions, which I won't be going into detail right now, but also we've got this national level, because human rights are also covered in the national constitutions, in the ratified international treaties, and in the legal acts. And I'm mentioning it because all of those acts actually regulate also and have impact on the regulations that affect small and medium enterprises in Georgia and beyond. And obviously, I'm fully aware that there is a clash and let's say lack of harmony between obligations and what states should do and ensure, and how this is fulfilled on the ground. But nevertheless, those rights are in place, and we should be doing everything to ensure the respect for them. When I've mentioned at the beginning that we are guided in our work by the UN guiding principles, so in this case, sorry for the Polish version of, for the Polish translation, for the cover, it's because this was the document which was adopted by the UN in 2011, and which had impact on development of standards also by other international organizations, including OECD, which issued not only adopted the OECD guidelines for multinational enterprises, but also developed a whole new set of due diligence guidance as well as sectoral guidance. Here we've got the example of sectoral guidance for textile and garment industry. But the rules and standards also, or let's say different principles, can be also found in the UN Global Compact. And there are a number of companies in Georgia who are members of the UN Global Compact, and respect, basically fulfilling the first two principles of the Global Compact means that you need to implement the UN guiding principles on business and human rights. So it's all really interrelated. But it's one side is to have all this guidance and rules and standards, which, to be fair, many often ignore. But there is a different side, namely, there is also the pressure from not only NGOs, but also investors. And we've seen different standards which follow the line of UN guiding principles being developed also by the IFC. We've seen the Ecuador principles already in place since the early 2000s, which were a set of guidance adopted by more progressive investors and banks who already back then started to check on social and human rights issues before giving out or before lending out money, and making it more costly for those companies who had no policies, who did not undertake efforts to respect human rights in their actions. And in fact, one of the leading benchmarks, so corporate human rights benchmark, was developed at the initiative of the investor community. So Viva International, VBDO, Vigil, and so on, Calvert Investments were the ones who inspired the creation and funded the creation of the corporate human rights benchmark, with civil society providing its expertise. And you can see that this benchmark is assessing companies not only on the basis of
whether they have policy commitments, because it's easy to write, let's say 1 or 10 even pages of human rights policy and do nothing. But as you see, having governance and policies in place is just 10% of the total scores that you can get. And we already see now in Poland that companies are starting to be affected by how they are scored, because it's starting to affect the cost of capital that they can get from, particularly from international investors and international capital holders. So we see really this pressure from the investor community, and this is not happening in the vacuum. We've seen a number of regulations coming up in several countries. So obviously we do have already duty of care regulations in France. We've got supply chain law in Germany. We've got similar laws in Norway. As said, there are some limited area kind of laws in Netherlands concerning prohibition of child labor in the supply chain, but now Netherlands is kind of expanding its effort and will be adopting the law on kind of more broadly the whole human rights due diligence. And we've seen a number of initiatives happening across a number of other countries in the EU. So we've got already this pressure which comes onto both companies operating and headquartered in the EU, who in order to meet the obligations, so in order to be able to prove to the legislator, to the enforcement bodies that they are undertaking duty of care, that they are undertaking human rights due diligence, will start asking those various questions concerning respect for human rights, respect for environment to their suppliers. And we've seen it. We already see also big corporations in Poland receiving like 500 question-long surveys from the investors and also from their business partners, because the trend with currently interconnected business, with companies operating across different various legislative zones, say, on jurisdictions, they just basically started to be affected. And we've got also different regulations from other countries, also outside of the EU. We've got a number of laws in the USA, which basically prohibit, for example, import of products made with the use of forced labor and child labor. We've seen Modern Slavery Act in the UK. We've got also Australia Modern Slavery Act. And we see that a number of countries are starting to introduce also different conditionalities into the public procurement laws and the way they operate and commission goods. So again, in order to be able to, in some time, in order to be able to go into the public procurement, you'll need to be able to show what you are doing as a company to make sure that you are not using forced labor, not you by yourself, but that this forced labor is not in your supply chain. And what we've kind of focusing strongly now on the EU, we have seen, first of all, we've got already in place sustainable finance disclosure regulation, which made it obligatory on the investors and on the financial sector to disclose a number of info, also concerning human rights. And we've seen this immediately having impact on the companies. And in a moment, this will have impact also on their suppliers in other countries, including in Georgia. We are currently working, for example, with 2 large Polish publicly listed companies who have their suppliers in Georgia. And I know that because we are working already with them, they will be sending a number of questionnaires and doing surveys concerning those issues in the next year and the year after, to be able to scan their supply chain and ensure that they have identified risky places. The other area which is currently being regulated is the area of non-financial reporting. We already have obligation, companies already, the large corporations have already obligation to report. Currently, a new directive, corporate sustainability reporting directive, is being negotiated, which will lower the thresholds already. The companies that employ 250 companies will need to report. And again, in order to be able to report, and the reporting system is made really not tight, the way it's being formed, it will really require a lot of work on the companies. And again, so it's another
elements that will feed into the companies asking their suppliers in other countries to provide them with the necessary information to write their own non-financial reporting reports. We've got also Whistleblower Protection Directive, which now is obligatory in all the countries as of December, I think, 12 or 18th. And we have the taxonomy, which also already links very strongly respect for human rights and obligation to introduce national human rights due diligence with the whole system of being of having a chance to get capital at a good cost. Namely, taxonomy is basically introducing, standardizing different categories as to which companies can be assessed as sustainable and which investments, which projects can be assessed as sustainable. And we see in this taxonomy, in this regulation, that in order to be considered sustainable, also environmentally sustainable, economic activities need to be carried out in compliance with minimum safeguards laid down in Article 18. And the Article 18 refers us that minimum safeguards shall be procedures implemented by undertaking that is carrying out an economic activity to ensure the alignment with OECD guidelines for multinational enterprises and the UN guiding principles on business and human rights, and so on, so on. And basically the procedures that are referred to in Article 18 is basically human rights due diligence, as well as having human rights policy and so on. So we see that it's already rooted in the European law and there is no way back. So even if we've just received information that the draft proposal of the directive concerning due diligence and the director's duties will be delayed, it was meant to be published in December, it's delayed now till March. It's more a question of when rather than if. And so what we are trying, I won't go into detail because we don't have time on the human rights due diligence, but there is plenty of material in the internet that you can access to learn more in detail what human rights due diligence is. But both in Poland and across the European Union, but also in your countries, a number of NGOs are working also in collaboration with business to develop different guidance. And here you can see example of a toolkit which provides step-by-step guidance and specific tools and surveys and exemplary policies and so on, as to what needs to be done when company wants to prevent forced labor and wants to check if there is or there isn't the risk of forced labor in supply chain. What we've also developed is a guide, another manual for business. Again, step by step, how to ensure diversity and inclusion in the company. What we have also done here is we've developed a number of info sheets on business and human rights, which basically explain in a very easy way what individual human rights mean in the business context. And there are also some other documents which you can find on the internet, but I would say this publication is particularly well suited and was developed with small and medium enterprises in mind. It's not available in Georgian, but it's available in the languages of several of the other partner countries. And it is available also in English. And this is a really nice, very brief and very easy to follow introduction into what small and medium enterprises need to do to follow UN guiding principles on business and human rights. And you will find also additional information concerning business and human rights and different toolkits and guidance. Also on the newly launched CISA Resource Hub, which we have collaborated on with as well, not kind of directly as Polish Institute, but as a Central and Eastern Europe Business and Human Rights Association, which was co-created by Polish Institute. But this is a joint initiative with Business and Human Rights Resource Center. In any case, you can just kind of highlight here, it's just a slide, but if you go onto the live website, you'll see that
you can just kind of highlight the country, click, and you'll get the information. There are also generic sections which make it easier to navigate. More importantly, just let me stress that that the toolkit on how to prevent forced labor will be translated into at least English and I think Ukrainian next year, possibly also Russian. Diversity and inclusion manual will be translated also in the springtime into English and Russian. And the business and human rights information sheets will be translated, basically currently already translated into English and Russian. And all of those documents, when translated, will be made available also on this resource hub. So I think it's easy for you to kind of go for more specific Georgian SME information to the SME platform. And if you want to find some information on business and human rights and tools that you can use, you can go to the CISA resource hub. And let me finish here. I think I've just used up my 15 minutes. And thank you for your attention. You are also welcome to contact me on my email. I usually try to respond within a couple of days. Thank you very much. მადლობას გიხდით, ძალიან საინტერესო იყო თქვენი პრეზენტაციაც და დასაწყისში ახსენეთ, რომ შეიძლება იმხელა არ იყო ჩემი კონტრიბუცია და ნამდვილად ვერ დაგეხმაროთ თანხმობით, იმიტომ რომ თქვენ ისეთ თემაზე აკეთებთ, ანუ ამ საქმიანობას ახორციელებთ, რომ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო EaP ქვეყნებში, არამედ ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით. ამიტომ პირიქით ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ თქვენი კონტრიბუციისთვის ჩვენ პლატფორმაზე. თქვენ მიერ გამოგზავნილ მასალებს აუცილებლად ყოველთვის განვათავსებთ ჩვენ პლატფორმაზე და შეგიძლიათ გაეცნოთ. და ძალიან დიდი მადლობა მოკლედ ამ პროექტში მონაწილეობისთვის. ასევე Thank you very much as well. მადლობა ჩვენს პარტნიორებს, მადლობა ვიშეგრადის ფონდს ფინანსური მხარდაჭერისთვის და ასევე არა მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერისთვის, მთელი პროცესის განმავლობაში უგრძნობდით ჩვენ ამ მხარდაჭერას. ჩვენი პრეზენტაცია, მეგობრებო, ბოლოსკენ წავიყვანოთ უკვე, დავასრულეთ ფაქტობრივად და კარგი ის არის, რომ დროში ზუსტად ჩავეტიეთ. იმედი მაქვს, რომ ეს პლატფორმა იქნება პრაქტიკულად გამოყენებადი უკვე SME ბიზნესისთვის. ჩვენ ამისთვის, რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ, რადგან ეს პრეზენტაცია არის მხოლოდ დასაწყისი იმისი, რაც რეალურად გვინდა რომ გაკეთდეს და ეს არის მხოლოდ რაღაც პილოტი, საწყისი ვერსია და თავარი ნაბიჯები გადასადგმელი ჯერ კიდევ წინ არის. რისთვისაც ჩვენ რა თქმა უნდა მუშაობთ და ამისთვის ძალიან ბევრი რაღაც უკვე დაგეგმილი გვაქვს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ ამჯერად მობრძანებისთვის, რომ გამონახეთ და მოხვედით და ესეთი შეხვედრების ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ნეტვორკინგი, ხო? სამწუხაროდ ამ პანდემიის პირობებში ესეც არ გამოდის კარგად და ეფექტურად, თუმცა ვინც შემორჩით პრეზენტაციას ბოლომდე, შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ დარბაზში და მე ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ გაგვიზიაროთ თქვენი მოსაზრებები უკვე პრეზენტაციასთან დაკავშირებით, ორგანიზაციასთან დაკავშირებით და პლატფორმასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა. მადლობა და გელოდებით დარბაზში. მადლობა ჩვენს ონლაინ სტუმრებს და ყოველთვის გრძნობ თქვენს მხარდაჭერას და იმედი მაქვს, რომ ესეც გაგრძელდება. და ანუ ძალიან დიდი მადლობა ვიშეგრადს, რაც თავარია, რომ დაასპონსორა ეს ყველაფერი და მხარში გვედგა მთელი ამ პროექტის განმავლობაში. მადლობა ყველას.